17 ოქტომბერი დილა მშვიდობისა ჩვენ საქმიან მაყურებელს საქმიანი დილის სტუდიიდან ყველას წარმატებულ და ბარაქიან დღეს გისურვებთ და ჩვენ ვიწყებთ $1 ღირებულება 2.68 ნიშნული გადალახა უკვე ეს 2018 წლის გაუფასურების რეკორდია ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტმა სავალუტო ბაზარზე რყევები მოლოდინებით ახსნა. Აი ვინ მართავს ამ მოლოდინებს და რა მიზეზით ვერ აბარებს ლარი საშემოდგომო გამოცდას ყველაფერზე დღევანდელ საქმიან დილაში. საუდის არაბეთი ნავთობის გაძვირებით იმუქრება. საუდის არაბეთის საფონდო ბირჟამ $33 მილიარდი იზარალა იმ შესაძლო სანქციების დაწესების გამო, რომელიც ინვესტორებს აშინებს. ქვეყნის ხელმძღვანელობამ კი საპასუხოდ განაცხადა, რომ შავი ოქროს ფასი შესაძლოა 100, 200 და მეტიც გახდეს ფასში, შეიძლება $400-საც გადააჭარბოსო. რას გაიგებ? ამის პასუხად საქართველოში საწვავის ხარისხის კონტროლის მიზნით ბენზინ გასამართის სადგურების შემოწმება იწყება. საინტერესოა როგორი შედეგები დაიდება და რა არის აერის დაბინძურების მიზეზი. ჭარბი ავტომობილები უხარისხო საწვავი თუ BMG-ის ვერსიაა რომ მოვრთავე. მძიმე, მავნე და საშიში პირობებიანი სამუშაოების შემსრულებელი საწარმოებისთვის დარეგისტრირების ვადამ შესაძლოა კიდევ ერთხელ ამჯერად 15 ნოემბრამდე გადაიწიოს. აქაც ვერ ვივარგეთ, ეგეც ფაქტია. აუდიტის სამსახური სახელმწიფო ვალის მართვის დოკუმენტის გამოქვეყნებას მოითხოვს. 4 წლიანი რენოვაციის შემდეგ შერატონ თბილისი მეტეხი პალასის სასტუმროს გახსნა წელსაც ვერ მოეხსნება. რენოვაცია გრძელდება, აქ მტრისას ისეთი ბარდაგია, იმედია დროზე დაადგება საშველი თბილისის გამორჩეულ სასტუმროს, რომელიც თავის დროზე ლეოპოლდ ბაუზბეკის და სოლიკო ხაბეიშვილის მეოხებით აშენდა. ირაკლი კოვზანაძე და საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტი ეროვნული ბანკისგან ითხოვენ ინფორმაციას ვახტანგ ბურკიაშვილის სების აღმასრულებელ დირექტორად დანიშნვასთან დაკავშირებით. ბანკმა ადრე გააკეთა განცხადება, რომ მისი შერჩევა კონკურსის წესით მოხდა. დაველოდოთ რა პასუხს მიიღებს კომიტეტი ეროვნული ბანკისგან. ბრუნო ბალვანერა ცენტრალურ აზიაში ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის მმართველ დირექტორად დაინიშნა. შედეგად ბალვანერა ბანკის ერთ-ერთ ყველაზე ფართო რეგიონს უხელმძღვანელებს, სადაც EBRD-ის პორტფელი $13.5 მილიარდ აღემატება. ამ თანამდებობაზე ბრუნო ბალვანერამ ნატაშა კაჯენკოვა შეცვალა და სამუშაოდ ბრუნო ასტანაში გადადის. საიდანაც მის მმართველობაში იქნება ყაზახეთი, ყირგიზეთში, მონღოლეთში, ტაჯიკეთში და თურქმენეთ-უზბეკეთში ბანკის განსახორციელებელი პროექტები. რა ვარია? ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ცენტრალური აზიის რეგიონში ბრუნო ბალვანერა EBRD-ში ჩემო ბატონო 96 წლიდან მუშაობს. ამჟამად ის კავკასიაში, მოლდოვასა და ბელორუსში ბანკის დირექტორის თანამდებობას იკავებს. სწორედ ამ აღნიშნულ რეგიონში შედის საქართველოს. ბალვანერა თბილისში საქმიანობას 15 ნოემბრიდან შეწყვეტს. ბრუნო ბალვანერა საქართველოს გამორჩეული ბურჯი და მხარდამჭერია. მისი მმართველობის პირობებში მიაღწია EBRD-ის პორტფელმა რეკორდულ მაჩვენებლებს და ინვესტიციებს, რომელიც სრულიად შეუქცევაც გახდის საქართველოს ეკონომიკის აღმავლობას. მე ამაში ცალსახად დარწმუნებული ვარ. ბალვანერას მსგავს პიროვნებებზე დგას სხვათა შორის საქართველოს იმიჯი, ინვესტორებთან ჩვენი სახე როგორც ქვეყნისა, ჩვენი სახე და იმიჯი საერთაშორისო მედიაში და ინვესტორებში. მათში ვინც ასე გვაკლია და ისე სჭირდება ქართულ ეკონომიკას, ანუ ინვესტორები და ინვესტიციები, ინსტიტუციური ინვესტორები გვჭირდება. ჩვენ ძალიან დაგვაკლდება ბრუნო ბალვანერა, რომელმაც ძალიან ასწია მაზანდა თანამშრომლობისა საქართველოსა და EBRD-ს შორის, საქართველოსა და ინვესტორებს შორის, ასწია მაზანდა ძალიან დიდი მეგობრობისა. ბალვანერა სერიოზულ პოზიციაზე გადადის და დარწმუნებული ვარ, შესაძლებლობის ფარგლებში არ მოაკლდება მისი მხარდაჭერა საქართველოს, მიუხედავად იმისა, რომ საქართველო არ იქნება მისი პროფესიული დაფარვის არეალში. თუმცა ყველა მიცის, რომ ყაზახეთში, ასტანაში განთავსებული ბალვანერა ყურადღებას არ მოაკლებს საქართველოს, რომელიც ყოველთვის მის გულში იქნება, როგორც ის წერს.
და არჩევენ მოვაკლებთ ყურადღებას ბრუნო საქმიანობას ცენტრალური აზიის ქვეყნების მმართველი დირექტორის პოზიციაზე. ასტანასთან განსაკუთრებული ურთიერთობები გვაქვს, ეს ყველა მიცის და ჩვენსკენ, ანუ Forbes-ისკენაც სიახლეებია. არმანჟან ბაიტასოვი, რომელიც ჩემთან ერთად ქართული Forbes-ის მფლობელიც არის, რუსული Forbes-ის მმართველ დირექტორთა საბჭოს თავმჯდომარედ მიიწვიეს. რუსული Forbes-ი გაიყიდა წინა მეპატრონისგან, ფედოტოვისგან, იგი დაღესტნელმა მილიარდერმა მაგომედ მუსაევმა შეიძინა, რომელმაც სწორედ არმანჟან ბაიტასოვი მიიწვია მმართველი ბორდის თავმჯდომარედ. რუსულ Forbes-ს დაუბრუნდა სკანდალურად გათავისუფლებული რედაქტორი ნიკოლაი უსკოვი. და მოკლედ დიდი და საინტერესო გეგმებით ამ თვის ბოლოს შევიკრიბებით ასტანაში, სადაც ერთობლივ და კოორდინირებულ საქმიანობაზე განვაცხადებთ რუსული, ქართული და ყაზახური Forbes-ის მთავარი რედაქტორები და გამომცემლები. ასე რომ დიდ ამბებსაც დავატრიალებთ. რაც შეეხება საქართველოს, აქ ისევ UNICEF-ია. თუ რას გულისხმობ, ახლა მოგახსენებთ. ერთი თემი დავიწყებ 2019 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის კანონით პროექტში ისეთ 18 საინვესტიციო პროექტს ესდება დაფინანსება, რომელთა შესრულების მდგომარეობა 2018 წლის 8 თვის მდგომარეობით 9 თვის გეგმასთან მიმართებაში 50%-ზე დაბალია, ანუ ნახევარიც არ არის შესრულებული. მათ შორის არის ისეთი პროექტები, რომელთა ფარგლებში თანხების ათვისება საერთოდ არ მომხდარა. ანუ არც 2017-ში და არც 2018 წლის განმავლობაში. კერძოდ ამ პროექტების ჩამონათვალი აი ესე გამოიყურება. თბილისის საჯარო სკოლების რეაბილიტაცია და ენერგოეფექტურობის გაზრდის პროექტი. ბათუმის ავტობუსების პროექტი, აჭარის მყარი ნარჩენების პროექტი. არც ცნობილია თქვენთვის, რომ კრედიტის სახით გამოყოფილი სახსრების დაგვიანებით ათვისება იწვევს სესხის მომსახურების ხარჯების ზრდასაც და სახელმწიფო აუდიტის მონაცემებით 8 თვის მდგომარეობით ასეთი დაბალი ათვისების პროექტების შემთხვევაში სულ 1,5 მილიონის მოცულობის ვალდებულების გადასახადია გადახდილი. ეს 18 პროექტი და 2018 წლის 8 თვის ათვისება 9 თვის გეგმასთან მიმართებით კი ასეთია და ჩამონათვალიც არის წარმოდგენილი. აი ეს პროექტებია მდინარე დებედაზე ხიდის მშენებლობა. 0, არაფერი არ გაკეთებულა. სენაკი ფოთის სარფის საავტომობილო გზის 48-64 გრიგოლეთი ჩოლოქის მონაკვეთზეა მშენებლობაზე საუბარი 0, არ არის დაწყებული მუშაობა. ბათუმის ავტობუსების პროექტი დგას. თბილისის საჯარო სკოლების რეაბილიტაცია და ენერგოეფექტურობის გაზრდის პროექტი 0 შესრულება. ეს არის სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მონაცემები. აჭარის მყარი ნარჩენების პროექტი 0, ქობულეთის წყალარინების პროექტი 0 შესრულება. ბათუმი ანაგი ახალციხის საავტომობილო გზის ხულოზარზმის მონაკვეთის რეაბილიტაცია რეკონსტრუქცია 1%-იანი შესრულებაა. შიდა სახელმწიფოებრივი მნიშვნელობის ზირულა-ხარაგაული მოლითი ფონა-ჩუმათელეთის საავტომობილო გზის ჩუმათელეთი-ხარაგაულის მონაკვეთის რეაბილიტაცია რეკონსტრუქცია 2%-იანი შესრულება. ქუთაისის მყარი ნარჩენების ინტეგრირებული მართვის პროექტი 13%-იანი შესრულება, ეროვნული ინოვაციების ეკოსისტემის პროექტი 22%-იანი, ვარდნილისა და ენგურის ჰიდროელექტროსადგურების რეაბილიტაციის პროექტი 23%-იანი შესრულება. ჩქაროსნული ავტომაგისტრალის მოდერნიზაცია მშენებლობა. სამტრედია გრიგოლეთის მონაკვეთზეა საუბარი 27%-იანი შესრულება. ბათუმის ახალი შემოვლითი გზა 29%. შიდა სახელმწიფოებრივი გზების აქტივების მართვის პროექტი 30%-იანი შესრულება. რეგიონალური განვითარების პროექტი იმერეთზე არის საუბარი, ანუ პროექტი ნომერი 2 32%-იანი შესრულება. იგივე ავტომაგისტრალის დერეფნის გაუმჯობესების პროექტი საუბარია ზემო ოსიაურზე და რიკოძე, აქ 53%-იანი შესრულება. ელექტროგადამცემი ქსელების გაფართოების პროგრამა 47%-იანი შესრულებით. ცხეთამთიანეთში და სამცხე-ჯავახეთში განვითარების პროექტი 47%-იანი შესრულება. აი ამ გაუგონარი, სრულიად გაუგონარი მაიმუნობის გამო, სადაც თავს და ბოლოს ვერ გაიგებ. ჩვენი მაკონტროლებლების არაჯეროვანი მოქმედების გამო, საჯარო სექტორია დამნაშავე თუ შემსრულებელი, ანუ კონტრაქტორები და ბიზნესი. ვიღებთ აი ასეთ რეალობას, როგორც ეხლა მოგახსენებთ. ვინ ზარალობს? რა თქმა უნდა ჩვენ, მოქალაქეები და გადასახადის გადამხდელები. როგორ ზარალობთ? მარტივად. არა, უბრალოდ უმძიმეს ფასს ვიხდით. რაში გამოიხატება ეს ყველაფერი? აგერ ჩემო ბატონო, საინვესტიციო პროექტებზე გათვალისწინებული ფულის აუთვისებლობის გამო ბიუჯეტს ჯარიმის გადახდა მოუწია.
აი ამის შესახებ არის საუბარი აუდიტის სამსახურის დასკვნაში, რომელიც უწყება 2019 წლის ბიუჯეტის პროექტთან დაკავშირებით გამოაქვეყნა. დოკუმენტში ნათქვამია, რომ მიმდინარე წლის 8 თვის განმავლობაში იმის გამო, რომ კრედიტით გამოყოფილი ფულის ათვისება ვერ მოხერხდა, 1.600.000 ლარის ოდენობის ვალდებულების გადასახადი იქნა გადახდილი. კონტრაქტების ნაწილი ითვალისწინებს მსესხებლებისთვის ვალდებულების გადასახადით დაგისრებას ცესხის აუთვისებელ ნაწილზე. ეს 2019 ბიუჯეტის კანონის პროექტი დაფინანსება ესდება, როგორც გითხარით, ისეთ საინვესტიციო პროექტზე, სულ 18-ზეა საუბარი, რომელთა შესრულების მაჩვენებელი 2018 წლის 8 თვის მდგომარეობით, ანუ შედეგებით, არის 50%-ზე დაბალი. კრედიტების სახით გამოყოფილი სახსრების დაგვიანების ათვისება ზრდის სესხების მომსახურების ხარჯებს. ეს არის ცალსახად ნათქვამი ამ დოკუმენტში. ეკონომიკის მინისტრი გიორგი ქობულია საქართველოს ეროვნული ბანკის რეგულაციებში, რომელიც სექტორს სესხის გაცემაზე შეზღუდვებს უწესებს, ცვლილებებს და კორექციებს არ გამორიცხავს, რეგულაციების მიხედვით ბანკების შემდეგ აღარც მიკროსაფინანსოებს სესხის გაცემის შემოსავლების დადასტურების გარეშე შეეძლებათ. ასევე დგინდება თანხა, რომელიც შესაძლოა იყოს მიმართული სესხის მომსახურებაზე და ის დამოკიდებულია პირის შემოსავლებზე. ჯერჯერობით ესე თქვა დეტალური ამ რეგულაციური გაწერა არ არის დამთავრებული. ამიტომ შიგნით შეიძლება რაღაცა ცვლილებები მოხდეს, მაგრამ მიმართულებრივად ისინი არის სწორი. იმიტომ რომ ჩვენ უნდა დავიცოთ ჩვენი მომხმარებელი და ჩვენი მოქალაქე იმისგან რომ არ კონდეს ჭარბივალი, არ გავიდეს არ შევიდეს ამ შავ სიაში, არ დაკარგოს мотиваცია იმისთვის რომ იპოვოს სამსახური და არ დარჩეს ეკონომიკის და ესე თქვა საზოგადოების ფარგლის გარეთ. ICC ჯორჯიას საერთაშორისო სავაჭრო პალატას საკონსულტაციო საბჭოს ხომას დავესწარი, როგორც ამ საბჭოს წევრი, მიუხედავად იმისა, რომ შეხვედრა დახურული იყო და იქაური განსახილველი საკითხები საჯაროდ სამსჯელო და განსახილველი არ არის, ფორმატი ასეთი იყო. მინდა გითხრათ, რომ ეკონომიკის ახალი მინისტრი ცალსახად სწორ აქცენტებს ვავს. მე მინდა, რომ ეს საზოგადოების უფრო ფართო საქმიანმა ფენამ იცოდეს და მოიცვას, აგერ საჯაროდ თავაზობ, ვთხოვ ბატონ გიორგი ქობულიას, რომ ნებისმიერ დროს მზად ვართ მასთან ეთერისთვის BMG-ის პროექტების ფარგლებში. რაც შეეხება თავად ეროვნული ბანკის რეგულაციებს, სრულად მისაღებია თუ მთავრობა მოახერხებს და ოქროშუალედს დაიცავს, რომ არც საბანკო სისტემა დაზარალდეს და არც პოტენციური მსესხებლები, პოტენციურ სესხებლებში გულისხმობ მათ, ვისაც შეუძლიათ დაამტკიცონ და აითვისონ თანხები და ჯამში საქართველოს ეკონომიკა, რომელიც არა მხოლოდ შემცირდება ხისტი გადაწყვეტილებებით და რეგულაციებით, არამედ მძიმე და ხანგრძლივ შოკს მიიღებს. და ამიტომ მე იმედი მაქვს, რომ საბოლოო რედაქცია იქნება დაბალანსებული და მწყობრი. აქვე ეროვნულ ბანკზე და საფინანსო სექტორზე გამახსენდა ამბავი, რომელიც მთელი კვირაა ვერა და ვერ მოგიყევით. ბაზარს კიდევ ერთი მიკროსაფინანსო ორგანიზაცია ტოვებს, თუმცა ამჯერად არათავისი სურვილით. GBC ავრცელებს მგონი ამ ინფორმაციას, მენეჯმენტის მიერ კრედიტორების ინტერესების დამაზიანებელი და საფრთხის შემცველი საქმიანობის გამო ეროვნულმა ბანკმა მიკროსაფინანსო ორგანიზაცია ბონაკოს რეგისტრაცია გააუქმა და ლიკვიდაციაზე გაუშვა. მარეგულირებელ კომპანიას ეროვნულ ბანკში არასწორი დამახინჯებული ინფორმაციის წარმოდგენასაც ედავება. საფინანსო ორგანიზაცია, რომელიც ბაზარზე თითქმის 8 წელიწადია ოპერირებდა, ლაშა ამაღლობელის დაფუძნებულია, საკუთარი 100%-დან ამაღლობელმა 92.5% 3 თვის წინ ლუქსემბურგში დარეგისტრირებულ არქტურუს გლობალ ფონდს მიყიდა სიმბოლურ ფასად, ასევე 92.5 ევროთ, ჯამში სადღაც 265 ლარზეა საუბარი. ამ გარიგების შემდეგ ამაღლობელმა ბონაკოს 7.5% და სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარის პოსტი შეინარჩუნა. სხვათა შორის ლაშა ამაღლობელი წლების წინ კახა კალაძის არსენალ დეველოპმენტსაც ხელმძღვანელობდა, მანამდე სხვადასხვა საფინანსო პროექტებში იყო ჩართული, TBC ბანკის თბილისის ნაძალადევის ფილიალის ხელმძღვანელის პოსტსაც იკავებდა. იგი ასევე არის აგორა ჯგუფის 100%-იანი წილის და მასთან დაკავშირებული კომპანიების მფლობელი. როგორც გითხარით, ამ ინფორმაციას GBC ავრცელებს. და ვიდრე პროლოგის ამ ნაწილს ამოვწურავ აუდიტის სამსახურის კიდევ ერთ კომენტარზე, განცხადებაზე,
სურს თქვენი ყურადღების შეჩერება. აუდიტის სამსახურს ეკონომიკური თავისუფლების შესახებ კანონში დაგეგმილ ცვლილებებთან დაკავშირებით შენიშვნები აქვს, უწყება აუცილებლად მიიჩნევს დადგინდეს ზედაზღვარი. ეს არის აბსოლუტურად სწორი და კიდევ ერთი მორიგი სწორი გზავნილი აუდიტის სამსახურისგან. მოკლედ, ირაკლი მეფობიშვილის უწყება მიიჩნევს, რომ განათლების რეფორმის საჭიროებების გამო ბიუჯეტის 3%-იანი ზღვარი დაირღვევა. მსგავსი სახის გამონაკლისის შესაძლებლობის შემთხვევაში მნიშვნელოვანია დეტალურად იქნეს წარმოდგენილი ინფორმაცია მოსალოდნელი რეფორმის არსის, საჭირო რესურსისა და დეფიციტის მაჩვენებელზე შესაძლო ზეგავლენის შესახებ. ამასთანავე მიზანშეწონილი ამ შემთხვევისთვის განისაზღვროს ის მაქსიმალური ზღვარი, რომლითაც დასაშვები იქნება დეფიციტის დაგეგმა დადგენილ ლიმიტზე გადაჭარბებით. შეგახსენებთ, რომ ეკონომიკური თავისუფლების კანონის მიხედვით ბიუჯეტი ისე უნდა დაიგეგმოს, რომ დეფიციტი 3%-ს არ აჭარბებდეს, თუმცა ფინანსთა სამინისტროს მიერ შემოთავაზებული ცვლილებების პროექტით შესაძლებელი ხდება გამონაკლისის დაშვება თუ ეს განათლების სისტემის რეფორმას დასჭირდება. პროექტის მიხედვით 3%-იანი ზღვრის გადაჭარბება შესაძლებელი იქნება ერთჯერადად არა უმეტეს 3 საბიუჯეტო წელს და ეს ნორმა იმოქმედებს 2025 წლამდე, თუმცა რამდენი შეიძლება ეს გადაჭარბება, როგორც გითხარით, დაკონკრეტებული არ არის. ერთი ამონარიდი მინდა გაგიზიაროთ მათ, ვისაც ბუკა პეტრიაშვილის ბოლო ბლოგი არ წაგიკითხავთ Forbes-ის ვებზე. ძალიანაც მიგიქარავთ და დროზე ეცით. ვიდრე ბუკა მოსულა დღეს აქ სტუდიაში, ხო და უბრუნდები ახლა ამ ბლოგს და მის ამონარიდს ის დამავიწყდა, რომ ჩვენიერი გადაფარვა გაუკეთდებოდა მუსიკალური ამ თემას. ბლოგის სახელწოდებაა ქალის სურნელი პოლიტიკაში. ამდენი ვისაუბრეთ ქალის სურნელზე და კაცებმა რა გაქნანო იკითხავს მკითხველი. ალპაჩინოს გმირივი ტანგოს ცეკვა რომ შეგვეძლო შეიძლება კიდეც კავშირებოდით პოლიტიკასაც და დიპლომატიასაც, მაგრამ არ გვაქვს ფუფუნება. ტანგო ცხოვრებისგან განსხვავებით ადვილია. შეცდომა არ მოგივა, არ წმუნებს ახალგაზრდა მანდილოსანს ვიეტნამის ომის ვეტერანი. მხედველობა დაკარგული პოლკოვნიკი ფრენკ სლეიდი ამბობს და ისეც ცეკვავს, რომ სასწაული გამომეტყველებით და პლასტიკით გადმოგცემს ქალის სურნელის მთელი სიგრძე სიგანით შეგრძნებას. დიახ, ეს არის კაცების სამყარო, მაგრამ ის არაფერი იქნებოდა ქალის ან გოგოს გარეშე. ეს არაჩვეულებრივი ამბავია. და ასეა, ჩემო ბატონო. როგორც ბუკა 100%-იანი, ისე იხაროს თქვენმა ოჯახებმა და აქაურობამაც, რადგან საქმიანი დილაც და აქაურობაც წარმოუდგენელია ანა ლაპიაშვილის გარეშე, ხო და ანა, ეხლა აღიარე, როგორი შესავალი მივესი. არაჩვეულებრივი, მაგრამ ტანგოს ვერ ვიცოქებ. ტრადიციულად საინტერესო და მრავალფეროვანი იყო გიორგი, დარწმუნებული ვარ, რომ მაყურებელიც ჯერ უნდა დააფასებს და შეაფასებს. ბუკასთან კი საუბარს ცოტა მოგვიანებით გავაგრძელებთ. კიდევ ვის უმასპინძლებთ საქმიანი დილის ეთერში, ამას უკვე ჩვენი ვიდეო ანონსიდან შევიწყობთ. 17 ოქტომბერს დილას საქმიანად იწყებენ გიორგი ბაგრატიონი, მარიამ ადამია და ანდრო გოცირიძე, ალექსი პეტრიაშვილი და ზაზა აბაშიძე და რომან კაკულია. დილა საქმიანია TV Pirveli-ზე. აუდიტის სამსახური სახელმწიფო ვალის მართვის დოკუმენტის გამოქვეყნებას მოითხოვს. ენერგოეფექტურობის შესახებ კანონპროექტი და სტრატეგია სამუშაო შეხვედრაზე არის განხილული. 150 წლის ბაზრის ისტორია ამერიკის ხმისგან. კლიენტის ერთ-ერთი უმდიდრესი ადამიანი, Microsoft-ის თანადამფუძნებელი პოლ ალენი გარდაიცვალა. მედი ცნობით 66 წლის ალენის გარდაცვალების მიზეზი სიმსივნე გახდა. ალენი ბავშვობაში ელექტრონიკით იყო გატაცებული. ბილ გეიტსი ჯერ კიდევ სკოლაში შეხვდა და ბიზნესის ერთად დაწყებაც გადაწყვიტეს. 1975 წელს მეგობრებმა Microsoft-ი დააფუძნეს. კომპანიაში 36% ალენს, 64% გეიტსს ეკუთვნოდა. ალენი Microsoft-დან 1993 წელს წავიდა. მას შემდეგ რაც ექიმებმა სიმსივნის დიაგნოზი დაუსვეს, მან დაავადების დამარცხება შეძლო და სხვადასხვა ბიზნესშიც გამოჩნდა მოგვიანებით, თუმცა მრავალი წლის შემდეგ სიმსივნემ კვლავ იჩინა თავი
Forbes-ის შეფასებით ალენის ქონება სხვადასხვა მონაცემები იყო, მაგრამ 21 მილიარდი დოლარის ფარგლებში პორტირებს და ის პლანეტის უმდიდრესი ადამიანების სიაში 54 ადგილს იკავებს. იკავებდა. სხვათა შორის ერთი ისტორია მინდა მოგიყვეთ, პოლ ალენი, რომელიც ჯერ კიდევ 1983 წელს აღმოჩენილი ლიმფომას გართულების გამო გარდაიცვალა. Microsoft-ის მას ნამდვილ twins და შემოქმედს უწოდებდნენ. მისივე გახმაურებულია ალენის კონფლიქტები ბილ გეიტსთან Microsoft-ის წილების გამო. ამ წილების გადანაწილების გამო ალენი თვლიდა, რომ მას Microsoft-ის 50% ეკუთვნოდა, რასაც ბილ გეიტსი კატეგორიულად არ ეთანხმებოდა, რომელმაც საბოლოოდ მსოფლიოს ტექ გიგანტის 64% მიიღო. სხვათა შორის ბილ გეიტსმა პარტნიორს ჯერ კიდევ 1982 წელს წილის სრულად გამოსყიდვა შესთავაზა და აქციაში $5 უხდიდა. ეს ალენმა შეურაცხყოფად მიიღო, დატოვა კომპანია და მითქა იმისთვის. სწორედ ამ გადაწყვეტილების გამო გახდა პოლ ალენი მილიარდერი. Microsoft-ის დატოვების შემდეგ ალენი ინვესტიციებს კოსმოსში და უძრავ ქონებაში ახორციელებდა. სხვათა შორის პოლ ალენი ცნობილია ასევე როგორც ნახატების ერთ-ერთი უმსხვილესი მეპატრონე კოლექციონერი მსოფლიოში და აბა თუ იცით, საკალათბურთო გუნდის Portland Trail Blazers მეპატრონეა. რომელიც მან 1988 წელს იყიდა $70 მილიონ 88 წელს და 2018 წელს Forbes-ი Portland Trail Blazers უკვე აფასებდა $1.3 მილიარდ. აი ეს ტვინის პატრონი იყო პოლ ალენი, ერთი საკმაოდ ქარიზმატული ადამიანი მოაკლდება დედამიწას და ამ პლანეტას მის ყველაზე ელიტარულ სიას Forbes-ის სახით. და ეს ისტორიაც მინდოდა და მომეყოლა. ყველაფერი დანარჩენისთვის რა თქმა უნდა კვლავ პიაშვილია, რომელიც არ მალავს ახტოვანებას, ოღონდ კადრს მიღმა ჩემი პროლოგით, მაგრამ იყოს და დარჩეს როგორც არის. მას ბიზნესზე და ეკონომიკაზე ისეთი ამბები აქვს მომზადებული, ხა სადმოა მასთან ახლოს ჩემი პროლოგი. Გირგინუ წარმატებული დღე. ჩააქოლინებ ჩემს თავს მაყურებელს და აუდიტორიას, რომელიც ჩემს პროლოგს ასეთი მონდომებით ელოდება ხოლმე. მე კი ბიზნესი ახალები უნდა გაგაცნოთ და სულ რამდენიმე წამში ვართ ეთერში. აუდიტზე ისაუბრა გიორგიმ და ამავე მიმართულებით უნდა გავაგრძელოთ ბიზნესი ახალების პირველი ნაწილი აუდიტის სამსახურის სახელმწიფო ვალის მართვის დოკუმენტის გამოქვეყნებას მოითხოვს. საუბარია დასკვნაში, რომელიც უწყება 2019 წლის ბიუჯეტის პროექტთან დაკავშირებით მოამზადა. ამ სამსახურში აცხადებენ, რომ ის ჯერ კიდევ 2016 წლის დასაწყისში უნდა გამოქვეყნებულიყო, თუმცა დღემდე არ მომხდარა. ვალის მართვის დოკუმენტის გამოქვეყნება ერთ-ერთი იყო იმ რეკომენდაციებიდან, რომელიც საქართველოს კაპიტალის ბაზრის განვითარების 2 წლის წინ მომზადებულ დოკუმენტში იყო გაწერილი, რომელიც ეროვნულმა ბანკმა და ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროებმა სხვათა შორის ერთობლივად შეიმუშავეს. ამ კონტექსტში აუდიტის სამსახური საგარეო ვალს და სავალუტო კურსს შორის არსებულ რისკებზე ამახვილებს ყურადღებას და აცხადებს, რომ უარყოფითი შედეგების შემცირებისთვის ერთ-ერთ მიდგომად განიხილება საგარეო ვალის წილის შემცირება მთლიან სახელმწიფო ვალში. ამისთვის კი აუდიტის სამსახურის აზრით ქვეყანაში განვითარებული საშინაო საკრედიტო ბაზარი უნდა არსებობდეს. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა გიორგი ქობულიამ გუშინ შვედეთის ელჩთან გამართა შეხვედრა, რომელიც თავის მოვალეობას საქართველოში ამ წლის სექტემბრიდან ასრულებს. ამ შეხვედრაზე ორმხრივი სავაჭრო ეკონომიკური კავშირების სამომავლო თანამშრომლობის პრიორიტეტული მიმართულებები იყო განხილული. ქობულიამ შვედეთის ელჩს საქართველოს ეკონომიკური ტენდენციები, მიმდინარე და დაგეგმილი რეფორმები, ასევე ევროკავშირის წინაშე ასოცირების შეთანხმებით აღებული ვალდებულებების შესრულების მიმდინარეობა გააცნო. აღინიშნა, რომ შვედეთის მხარე ყურადღებით აკვირდება საქართველოს ეკონომიკაში არსებულ ვითარებას და გამოთქვამს იმ რეფორმების მხარდაჭერას, რომლის მიზანიც ქვეყნის ეკონომიკის ინკლუზიური განვითარებაა. შეხვედრაზე ყურადღება თანამშრომლობის გაღრმავებაზეც გამახვილდა ისეთ სექტორებში, როგორიც არის მაგალითად ტრანსპორტი, ლოჯისტიკა, ენერგეტიკა, ნარჩენების მართვა და ასე შემდეგ.
ენერგოეფექტურობის შესახებ კანონპროექტი და სტრატეგია სამუშაო შეხვედრაზე იყო განხილული, რომელიც ეკონომიკის სამინისტროს ორგანიზებით და ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის ტექნიკური დახმარების პროექტის ფარგლებში შედგა. ამ სამუშაო შეხვედრაზე მოხსენება ეკონომიკის მინისტრის მოადგილემ გააკეთა. ნათია თურნავას თქმით, ინდუსტრიასა და საყოფაცხოვრებო მეურნეობაში ენერგოეფექტურობის პროგრამის განხორციელებით წარმოქმნილი დანაზოგი საქართველოში ენერგომოხმარებას გაცილებით ეფექტურს გახდის. ვიხილავთ ენერგოეფექტურობის შესახებ კანონპროექტს და ზოგადად ენერგოეფექტურობის სტრატეგიას, რომელიც მომზადდა ჩვენ ევროპელ კონსულტანტებთან ერთად. ეს არის პირველ რიგში ქვეყნის ვალდებულება, რომელიც ჩვენ ვიკისრეთ ევროკავშირის მიმართ ჰარმონიზაციის პროცესში, მაგრამ ამის გარდა მინდა გითხრათ, რომ ეს იმდენად მნიშვნელოვანი პროგრამაა, რომელმაც განხორციელების შედეგად შეიძლება ძირეულად შეცვალოს ვითარება საქართველოს ენერგეტიკაში და ის უდიდესი დანაზოგები, რაც მიიღწევა ენერგოეფექტურობის პროგრამის განხორციელებით, მათ შორის ინდუსტრიაში, მათ შორის მოსახლეობაში, საყოფაცხოვრებო ელექტროენერგიის დანაზოგები, მოგცემს საშუალებას, რომ ჩვენი, ასე ვთქვათ, ენერგომოხმარების პროფილი იყოს ძალიან ეფექტური, ჩვენ არა მხოლოდ ექსტენსიური გზით განვითარდეთ, რაც გულისხმობს ახალი გენერაციის ობიექტების დაჩქარებულად წყობაში შეყვანას, იმის გამო რომ უბრალოდ დეფიციტური ენერგეტიკა გვაქვს ჩვენ დღესდღეობით, არამედ მივახციოთ ძალიან დიდ დანაზოგებს სუფთა, ასე ვთქვათ, ენერგოეფექტური ტექნოლოგიების დანერგვით. 4 წლიანი რენოვაციის შემდეგ შერატონ მეტეხი პალასის გახსნის თარიღი კიდევ ერთხელ გადავადა. არაბი შეიხების საკუთრებაში გადასული 5 ვარსკვლავიანი სასტუმროს გახსნა 2019 წლის 1 მარტს არის დაგეგმილი. ამ დრომდე კი ცნობილი იყო, რომ სასტუმროს რენოვაცია სექტემბერში დასრულდებოდა და სტუმრებს უკვე წლის ბოლომდე მიიღებდა. სასტუმრო რეკონსტრუქციის მიზნით 2014 წლის 1 დეკემბერს დაიხურა. გახსნის თარიღად ჯერ 2016, მოგვიანებით კი 2017 წელი იყო დასახელებული. როგორც გითხარით, ბოლო ინფორმაციით გახსნა სწორედ მიმდინარე წლის სექტემბრის ბოლოს უნდა მომხდარიყო, მაგრამ ვადამ 2019 წლის გაზაფხულამდე გადაიწია. საქართველოდან ვინაცვლებთ შეერთებულ შტატებში ამჯერად ამერიკის ხმამ ყურადღება მინესოტის ცნობილ ბაზრობაზე გაამახვილა, რომელიც უკვე 150 წელზე მეტი არაც არსებობს. ტრენდიც ნატურალური, ორგანული და ბიოდანამატების გარეშე პროდუქტებზე მიუთითებს, როგორ მუშაობს მსგავსი ტიპის ბაზრობები, შეგვიძლია ამერიკის ხმის სიუჟეტში ვნახოთ. შაბათი დილა სენტ-პოლის ფერმერთა ბაზრობაზე განსაკუთრებით აქტიურია. ადგილობრივი ხილბოსტნეული, ყველი, ხორცეული, თაფლი და კიდევ ბევრი პროდუქტი უამრავ ერთგულ მომხმარებელს იზიდავს. მომწონს, რომ ახალ პროდუქტს იძენ, თან იმ ადამიანებს ესაუბრები, ვინც ეს ხილბოსტნეული მოიყვანა. კარგია, როცა იცი საიდან მოდის პროდუქტი, ეს ადგილი ჩემთვის სახლივითაა. პროდუქტს, რომელიც ქალაქ სენტ-პოლის შემოგარენში მოხავთ, თავად მისი მფლობელები ყიდიან. ვფიქრობ, ამ ბაზარმა ჩაუყარა საფუძველი იმ მიდგომას, რასაც ახლა ფერმიდან მაგიდაზე ჰქვია. აქ თაობები დადიოდა იმისთვის, რომ ეყიდა და გაესინჯა პროდუქტი სწორედ მათგან, ვინც ის მოიყვანა. ბაზრობაზე ისეთ გამყიდველებსაც შეხვდებით, რომელთა ოჯახებსაც აქ საუკუნეების მანძილზე მოჰქონდათ პროდუქტი. ჩემი ოჯახი წარმოშობით გერმანიიდან და დანიიდანაა. პრაქტიკულად ამ ბიზნესში დავიბადე. მამაჩემის საქმე გავაგრძელე და ამ ბაზრობაზე მისი დაარსების დღიდან მუშაობ. უკვე მეოთხე თაობა ვართ. ბაზრობა 1854 წელს შეიქმნა. 4 წლით ადრე ვიდრე მინესოტა ოფიციალურად შტატი გახდებოდა. დიდი ხნის წინ ამ ბაზრობაზე მხოლოდ მინესოტის მცხოვრებ ნახავდით. ის თანდათან შეიცვალა. ახლა აქ გვყავს სომალელი ოჯახი, ასევე აზიის ერთ-ერთი ტომის ჰმონგის მოსახლეობა, რომელსაც ბაზრობის ნახევარი უკავია. წელს რუსების ოჯახი დაგვემატა. ყავს ქალი ინდოეთიდან. აქ მართლაც მთელი მსოფლიოა შეკრებილი. ბაზრობის ახალ სიცოცხლეს 1970-80-იან წლებში სწორედ მიაოს ერთად ჯგუფის მონგი ფერმერების დიდი რაოდენობით მინესოტაში გადმოსახლებას უკავშირებენ. მე მეორე თაობას წარმოვადგენ, მამაჩემი ლაოსიდანაა. მე ტაილანდში დავიბადე, აქ 30 წელია ვმუშაობთ, ასე რომ ეს ნამდვილად ჩვენი მეორე სახლია. მე 1997 წელს ნეპალიდან გადმოვედი, აქ თაფლს ვყიდი. მიყვარს ხალხთან ურთიერთობა, აქ ყოფნაც სახლში ყოფნას გავს. სომალიდან ვარ, ბაზრობაზე მაისიდან მუშაობ, სხვადასხვა ტიპის ცხარე соусებს ვამზადებ. ზოგი ჩემი ქვეყნის ტრადიციებითაა შექმნილი, ზოგიც თავად დავამზადე საკუთარი ოჯახისთვის. ბაზრობაზე მისული მყიდველები გამყიდველთა ეთნიკურ მრავალფეროვნებას მიესალმებიან.
ჰიბოს ცხარე соуსი შევიძინე სომალელი გამყიდველისგან. გარდა იმისა, რომ ის არაჩვეულებრივად გემრიელია, აქ იმიტომ მოვდივართ, რომ ადგილობრივ ფერმერებს და იმიგრანტ წარმოებლებს მათი პროდუქტის შეძენით მხარი დაუჭიროთ. გოლდენი ამბობს, რომ ეს ბაზრობა ჯადოსნურია. აქაურობა ოჯახს გავს. დიდ ოჯახს განსხვავებული ფერმერებითა და მომხმარებლებით. თან აქ ერთი და იმავე ადამიანებს წლების განმავლობაში ხედავ. ფერმერთა ასეთი ბაზრობები ამერიკაში სულ უფრო და უფრო მეტი პოპულარობით სარგებლობს. Tekušanti ოქტომბრის ვაჭრობის შემდეგ ლარი დოლართან მიმართებით თითქმის 2 თეთრით გაუფასურდა. და ამით 2018 წლის დოლართან მიმართებაში ლარის გაუფასურების რეკორდიც მოიხსნა. 1 დოლარი 2 ლარი და 78 თეთრი ღირს. ევროს საყიდლად 3 ლარი და 10 თეთრი დაგჭირდებათ. ლირას ფასი 56 თეთრია. ფუნტ სტერლინგი ავიდა Target 5 თეთრიანი გაუფასურება აქვს 3 ლარი და 55 თეთრი. რა სჭირს ლარს? ეს ჯერ ისევ ეროვნული ბანკის წარმომადგენლად საკანონმდებლო ორგანოში ბიუჯეტის პროექტის განხილვაზე მისულ მურთას კიკორიას ვკითხეთ, ვიცე-პრეზიდენტი ამბობს, რომ ეროვნული ვალუტის ბოლო დღეების დინამიკა სხვადასხვა მოლოდინებით არის განპირობებული. შეფასებით როგორც ვამბობთ, ფუნდამენტური ფაქტორები, მაკროეკონომიკური ფაქტორები არ არის საფუძველი იმისა, რომ ეს დღეობა არსებობდეს. ჩვენ არ ვთვლით, რომ მაქსიმალურ შემთხვევაში არის რამე ისეთი სერიოზული ფაქტორი, რომ ეს დღეობა იწევდეს. შესაბამისად, სამწუხაროდ ლარის ახასიათებს ესეთი დღეები. ჩვენ აქედან გამომდინარე ჩვენი ამის საპასუხო სტრატეგია ესეც ცნობილია, ეს არის დოლარიზაციის შემცირება. ისე რა გინდათ? ერი ნერვიულობს, ბერი ნერვიულობს, საეთერო ნერვიულობს, ექსპერტები ნერვიულობენ, არჩევნები მოდის, ყველა ნერვიულობს. ეპარქიები არა, მაგრამ ეპარქიების მრევლი ეხა ფეხბურთის ტურნირს აპირებენ. ეხა რა გინდა ხა ამ ლარმას არ ინერვიულოს? ინერვიულებს და დამშვიდდება. ყოველ შემთხვევაში ეს არ იყო რთულად განსაჭრელი. ისე ერთი რამ ფაქტია. ამ მოლოდინებს მართვა უნდა, მაგრამ მოლოდინებს კი არა, ელემენტარულ PR სტრატეგიას და სახელმწიფო სტრატეგიას ანგნებოთ. ტაქტიკაში ხო საერთოდ ვერ მართავთ და რა მოლოდინებზეა საუბარი. მოდი უფრო იოლად განჭრეტადზე გადავიდეთ, ვიდრე ლარის კურსია და ეს ამინდის პროგნოზია. რას მოვესწარით? ამინდის პროგნოზის უფრო გჯერა, ვიდრე ლარის კურსის განჭრეტა შეგვეძლოს. გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციებს ანა ლაპიაშვილი წარმოგიდგენთ. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით ამინდი საქართველოში დღეს კვლავ ამიერკავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან მოქმედი ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით იქნება განპირობებული. დროგამოშვებით ღრუბლიანობაც მოიმატებს და უმეტესად უნალიქოთ ჩაივლის დღე. აღმოსავლეთ საქართველოში ზოგან შესაძლოა იყოს ნისლი და იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი, რომელიც ზოგან დროგამოშვებით გაძლიერდება კიდეც. სოხუმში 25 გრადუსი იქნება, ბათუმში 24 და ქობულეთში 26. ფოთში 27 გრადუსი მიაღწევს ტემპერატურა, ქუთაისში 28 და ზუგდიდშიც 28 გრადუსი დაფიქსირდება. ოზურგეთში ჯერ ისევ თბილა, 29 გრადუსამდე ადის ტემპერატურა, ონში 26 გრადუსი იქნება და გორში 23. ცხინვალში 22 გრადუსი დაფიქსირდება, მარნეულში კი 20. რუსთავში 20 გრადუსს მიაღწევს ასევე ტემპერატურა, ახალციხეში 24 იქნება, ისევ როგორც ბორჯომში და ბაკურიანში მხოლოდ 20 გრადუსია ნავარაუდები. ახალქალაქში 21 გრადუსი იქნება, სტეფანწმინდაში 16 გრადუსამდე თბება მხოლოდ ჰაერი და თელავში
20 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა. თბილისს რაც შეეხება დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს. დედაქალაქში იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი და უმეტესად უნალექვით ჩაევრის დღე. მაქსიმალური ტემპერატურა კი გუშინდათთან შედარებით ცოტა მეტია, 19 გრადუსამდე გათბება ჰაერი. 40 წუთიანი პროლოგი ამოწურულია. კიდევ ერთხელ დავტკბეთ, მოდი ანა, ჩვენ საქმიან მაყურებელთან ერთად დღევანდელი საქმიანი დილის ვიდეო ანონსით, საინტერესო სტუმრები, სპიკერები და თემები, რომელიც ამის შემდეგი 3 საათის განმავლობაში გაუჩერებლად იქნება TV პირველის ეთერში. შემდგომ რეკლამით დავტკბეთ, რეკლამა არის გასაოცარი. გასაოცარი და ეს ხდება მარტო TV პირველზე. ასე რომ მეტი შემოსავლები TV პირველს და BR-ში. 17 ოქტომბერს დილას საქმიანად იწყებენ გიორგი ბაგრატიონი, მარიამ ადამია და ანდრო გოცირიძე, ალექსი პეტრიაშვილი და ზაზა აბაშიძე და რომან კაკულია. დილა საქმიანია TV პირველზე. თანამედროვე მოწესრიგებულ ევროპულ ქალაქად თბილისის დედაქალაქის მერის დაპირების მიხედვით მუნიციპალურმა ინსპექციამ უნდა აქციოს. დედაქალაქი დედაქალაქს დაემსგავსება. ასე თქვა თავად კახაკალაძემ გუშინ, როცა განახლებული ზედამხედველობის საქალაქო სამსახურის პრეზენტაციაზე სიტყვით გამოდიოდა და საზოგადოებას ინსპექციის მოვალეობებს აცნობდა. განახლებული ზედამხედველობის საქალაქო სამსახური უკვე აღარ არსებობს, მას მუნიციპალური ინსპექცია ჰქვია. მერმა გუშინ ამ ინსპექციის თანამშრომელთა ფუნქცია მოვალეობებით ჩამოგვითვალა და ბრძანა, რომ მათ მოვალეობაში კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსის მქონე შენობებზე მიმდინარე სამუშაოების კონტროლი, უნებართო მშენებლობების კონტროლი, სანებართო პირობების დარღვევების გამოვლენა, სამშენებლო უსაფრთხოების ნორმების დაცვა, მშენებლობა დამთავრებული ობიექტების ექსპლუატაციაში მიღება და სამშენებლო ტექნიკური ზედამხედველობაც იქნება. ჩავარდნით არის საკმაოდ ვრცელია და მათ სავე ფუნქციებშია უნებართო გარე ვაჭრობის აღკვეთა, დასუფთავების წესების დარღვევის გამოვლენა და აღკვეთა, გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვა, რეკლამის გავრცელების წესების კონტროლი, ხმაურის ნორმების გააჭერება ფაქტების აღკვეთა და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი მთლიანობაში საჭიროა დედაქალაქის იერსახის მოწესრიგებლად ეკოლოგიური პრობლემების გადასაწყოდად, უსაფრთხოებისა და სხვა სტანდარტების დასაწევად. ასე ამბობს მერია. რიგ შემთხვევებში გიორგი გუშინ პირველი კითხვა, რაც ამის მოსმენას ეს გაჩნდა, იყო ის, იჭრება თუ არა დედაქალაქის მერია შინაგან საქმეთა სამინისტროს ფუნქციებში და მოდი ეს სტუმართან ერთად გავარკვიოთ. და ისიც გავიხსენოთ, კი ბატონო, სტუმარი წარადგინე და შემდგომ მეცდება საქმიანი დილის ეთერში გიორგი ბაგრატიონი, თბილისის მუნიციპალური ინსპექციის უფროსი. მოგესალმებით ბატონ გიორგი, მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ჩართვით პირდაპირ ეთერში. დილამშვიდობის ბატონ გიორგი. მოგესალმებით დილამშვიდობის მივესალმებით თქვენს მაყურებელს. დიდი მადლობა. ვიდრე საუბარს დავიწყებთ, ანა ასევე შეგახსენებ, რომ ჯერ კიდევ პარლამენტის ტრიბუნიდან გიორგი გახარიამ თქვა, რომ ცალკეული ფუნქციები, რომელიც შინაგან საქმეთა სამინისტროზე იყო დელეგირებული, ეს იდეაში არც უნდა ყოფილიყო მათთან თავმოყრილი. თუმცა ამაზე საკანონმდებლო სრულებებია ბატონ გიორგი, მოდი ამით დავიწყოთ. არის თუ არა დუბლირება რაღაც მოვალეობებში მუნიციპალური ინსპექციისა შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებთან, როცა ვსაუბრობთ იგივე ხმაურის კონტროლთან დაკავშირებულ საკითხებზე ან ასე შემდეგ. კი ბატონო, მოგახსენებთ, ვეცდები რომ ძალიან მოკლედ აგიხსნა და აუხსნა თქვენს მაყურებელს ჩვენი ფუნქციები და მოვალეობები, როგორც გუშინ პრეზენტაციაზე იყო ეს გაჟღერებული ზედამხედველობის საქალაქო სამსახური ეს უკვე ფუნქციონირებს როგორც მუნიციპალური ინსპექცია, რაც შეეხება დუბლირებას, რასაც თქვენ კითხვას მისვა, დუბლირება აერად არ იქიდან გამომდინარე, რომ ეს ფუნქციები სანამ ჩვენ დაგვემატებოდა ხმაურის კონტროლი და ნარჩენების კონტროლი, მაგამდე ეს ფუნქციები ქონდა ამ სამსახურს. აქედან გამომდინარე, რომ გავყოთ ეს მიმართულებები, რაც შეეხება მშენებლობის კონტროლს, რომელიც თქვენ ჩამოთვალეთ, არანაირად არ არის სხვა სამსახურებთან ურთიერთობაში. ობიექტი, რომელზეც ჩვენ შევდივართ, არ აქვს მნიშვნელობა, ეს იქნება კულტურული მემკვიდრეობის სტატუსის მქონე ობიექტის მატარებელი, სახის ხელობა, რომელი კლასის იქნება, ეს იქნება სახელმწიფო თუ კერძო მიწაზე უნებართო მშენებლობა,
აქედან გამომდინარე, ჩვენ როცა ობიექტზე შევდივართ, არავის ფუნქციებში არ ვიჭრებით, ამ ფუნქციებს ატარებდა ეს სამსახური და ეხლაც ატარებს. აქ არის უბრალოდ ერთი ცვლილება შეელობასა დაკავშირებით, ის უსაფრთხოების კონტროლი, რომელიც თქვენს თვით სანამ სიტყვით ჩავერთვებოდი, უსაფრთხოების კონტროლი, რომელიც ჩვენ გამოვყავით სამშენებლო კონტროლთან დაკავშირებით და გავყავით ორ ნაწილად და ის ცვლილებები, რომელიც ჩვენ განვახორციელეთ და ინიცირება გავაკეთეთ, რომელიც ძალაში შევიდა უკვე მარტის თვიდან 2018 წლის სამშენებლო მოედანზე, როცა ჩვენ შევდიოდით და ვაკონტროლებდით მშენებლობის პროცესს, ხდებოდა ჩვენ ვიწყებდით მითითებით და ვავალებდით ყველა იმ დარღვევის გამოსწორებას კონკრეტულ სუბიექტს, ეს იქნება ფიზიკური თუ იურიდიული პირი. ჩვენ გავყავით ეს ორ ნაწილად და დღეს უსაფრთხოების ნორმების დაცვა არ ხდება ობიექტზე, ჩვენ შეგვიძლია დღეს პირდაპირ ჯარიმის აქცია გამოვიყენოთ და დავაჯარიმოთ ობიექტი, შევაჩეროთ მშენებლობა და მას შემდეგ დავავალოთ ის სხვა გამოსასწორებელი მიმართულებები და ხარვეზები, რომელსაც ჩვენ მათ დაუდგეთ. აქედან გამომდინარე, ეს იყო მნიშვნელოვანი ცვლილება სამშენებლო მიმართულებით. რაც შეეხება სხვა მიმართულებას, რომელიც თქვენც ასევე ჩამოთვალეთ, ეს იქნება გარევაჭრობის კონტროლი, სადაც შეგვიძლია ჩვენ საპატრულო პოლიციასთან ერთადაც დავგეგმოთ სხვადასხვა ღონისძიებები და დუბლირება არ ხდება. და გამომდინარე, ჩვენ გვაქვს ამ უხრიდან გამომდინარე, რომ ჩვენ დავაჯარიმოთ პირველად ნებისმიერ ადამიანს, რომელიც გარევაჭრობით არის დაკავებული უკანონოდ, ასევე ჩვენ შეგვიძლია კონფისკაცია ჩავატაროთ იმ საქონლის პროდუქციის, რომელიც მას ადგილზე და თუ არ დაგვემორჩილა ეს კონკრეტული ადამიანი, მას შემთხვევაში შეგვიძლია ჩვენ საპატრულო პოლიციას. ანუ ბატონო გიორგი, მინდა რომ დავაზუსტოთ, აი თქვენ გარევაჭრობა ახსენეთ და სწორედ ამაზე დავუსვდები. როდესაც ადრე გარევაჭრობის, უკანონო გარევაჭრობის ფაქტები ფიქსირდებოდა, ამ შემთხვევაში საპატრულო პოლიცია იყო ხოლმე ჩართული ქუჩის მოწესრიგების ნაწილში და სწორედ ისინი მიუთითებდნენ, ან აჯარიმებდნენ უკანონოდ გარემოვაჭრეებს. ამ შემთხვევაში თქვენს გექნებათ ეს უფლება და საპატრულო პოლიციის თანამშრომლებსაც ექნებათ ეს უფლება? მე მაგას გიხსნით იმ ბევრი ფუნქციებიდან და მიმართულებებიდან, რომელიც ჩვენ სამსახურს დღეს აქვს, ქონდა და დღეს აქვს და დამატებული ფუნქციები, მინდა რომ ის ფუნქციები, სადაც ჩვენ სხვა სამსახურებთან ერთად შეგვიძლია მოქმედება, ამას გიხსნით. აქედან გამომდინარე, გარევაჭრობა არის ის ერთ-ერთი მიმართულება ჩვენი სამსახურის, რომელიც ჩვენ შეგვიძლია ვიმოქმედოთ საპატრულო პოლიციასთან ერთად, მაგრამ არ ნიშნავს ეს დუბლირებას. მე კიდევ ერთხელ მინდა აღვხსნა, ჩვენ სამსახურს პირველი შეუძლია რომ გააფრთხილოს ეს თუ ის ადამიანი, რომელიც უკანონოდ ვაჭრობს, ჯარიმა გამოწეროს მის მიმართ, კონფისკაცია გააკეთოს საქონლის და ამ შემთხვევაში თუ არ დაემორჩილა ჩვენი სამსახურის თანამშრომლებს კონკრეტული პიროვნება, ჩვენ შეგვიძლია საპატრულო სამსახურს მიმართოთ და დაუმორჩილებლობას უკვე იმოქმედოთ საპატრულო სამსახურს. ანუ არანაირ დუბლირება არ ხდება, მე ამის ახსნა მინდა. აქედან გამომდინარე, ჩვენ შეგვიძლია მათთან ერთად დავგეგმოთ, ან ჩვენ შემდეგ უკვე მათ თხოვოთ, რომ გჭირდება დახმარება. ეს რაც შეეხება საპატრულო პოლიციასთან ურთიერთობაში, ასევე ხმაურის კონტროლი, რომელიც ჩვენ დაგვემატა, რომელიც საპატრულო პოლიციის იყო, ისინი აკონტროლებდნენ, ის სამსახური აკონტროლებდა ამ მიმართულებას, ჩვენთან გადმოვიდა და 24 საათიან რეჟიმში ჩვენი სამსახურის თანამშრომლები უკვე გუშინდელი დღიდან ახალი ფორმებით, ახალი მანქანით, ახალი აღჭურვილობით გავიდნენ თბილისის ქუჩებში და ყველა იმ ცხელი ხაზის გამოძახებას სათანადოდ როგორც იურიდიულად არის საჭირო, მივიდნენ და აღკვეთეს ყველა ის ხმაურთან დაკავშირებული პრობლემები, რომელიც იყო გუშინ. სამშენებლო ინფრასტრუქტურული მიმართულებისგან გადავინაცვლოთ. გასაგებია, თქვენი ახსნა, ბატონ გიორგი, გასაგებია. მას ამაზე დავამთავრებინებ შეიძლება. ბატონ გიორგი, შინაგან საქმეთა სამინისტრო სწორედ ხმაურის კონტროლთან დაკავშირებით აღნიშნავდა, რომ მათ არ შეუძლიათ ყველა გამოძახებაზე რეაგირება მოახდინონ და იყო საუბარი მათ შორის აქტიურად იწერებოდა მედიაშიც, როცა შინაგან საქმეთა სამინისტროდან გამოითხოვეს ინფორმაცია, რომ არ იყო გამზომები ეგრეთ წოდებული ხმაურის საკმარისი რაოდენობით, რამდენიმე ადგილზე თუ ერთნაირად მოხდებოდა გამოძახება, რომ ყველგან შეემოწმებინათ. თქვენ შემთხვევაში აღჭურვა ახსენეთ და ახალი ფორმები და თანამშრომლების თქვათ ახალი ვალდებულებები, ტექნიკის განახლება თუ მოხდა და აღჭურვის ნაწილში იყო თუ არა საჭირო, რომ თქვათ დამატებითი ტექნიკა ჰქონდა თუ შინაგან საქმეთა სამინისტროდან პირდაპირ გადმოვიდა? კი ბატონო, აგიხსნით, შინაგან საქმეთა სამინისტრო ჩვენ გადმოგვეცა ის ტექნიკა, რომელთაც ხდება გაზომა, პრაქტიკაში რასაც ჩვენ ვნახეთ და შევხედეთ იმ გამოძახებების რაოდენობას, რომელიც ჩვენთან გამოვიდა მას მერე და გუშინაც იყო ეს პრეზენტაციაზეც აღნიშნული და ბევრ კომენტარში მაქვს მეც ნათქვამი, რომ ჩვენი სამსახურის ფუნქციები და მოვალეობები და ყოველდღიური მუშაობა ამით არ სრულდება. ჩვენი სამსახურის ფუნქციები კიდე გაიზრდება და ადამიანური რესურსიც გაიზრდება, ტექნიკაც დაემატება ჩვენ სამსახურს და ასევე ავტოსატანსპორტ საშუალებას დაემატება. ეს იქიდან ხდება, რომ იმ უამრავი ჩამონათვალიდან, რომელიც თქვენ ჩამოთვალეთ და გუშინაც იყო პრეზენტაციაზე ნათქვამი, იმ უამრავი ჩამონათვალიდან ჩვენ პრაქტიკაში დავიწყეთ ესეთი სახის მოქმედება, რომ ყველა კონკრეტულ მიმართულებაზე
გადავხვეწეთ ის გეგმა თუ რა გეგმა შეიძლება კონკრეტულ მიმართულებას სჭირდებოდეს. ასევე ჩვენ ხმაურთან დაკავშირებით გეგმავთ, რომ ღამის განმავლობაში, როგორც დღის განმავლობაში მორიგეობენ, დავამატებთ ჯგუფებს და ყველა იმ გამოძახებაზე, რომელიც იქნება ღამის განმავლობაში მაქსიმალურად მივაქციოთ ყურადღება. აქედან გამომდინარე, დღეს მუშაობთ გარკვეული რაოდენობის ჯგუფებით, მაგრამ ეს ჯგუფები გაიზრდება, როგორც ხმაურთან დაკავშირებით, ასევე სხვა მიმართულებითაც. ეს არ არის საბოლოო შედეგი, რომელიც იყო ჩვენგან გუშინ ნათქვამი. ეს არის გაგრძელების პროცესი, მიმდინარეობს რებრენდინგის სახით დასრულდა ერთი ეტაპი, ავტოსატრანსპორტო საშუალებები დაემატა, გაორმაგდა თითქმის ადამიანების რაოდენობა, ახალი ტექნიკა შევიძინა და ეს მიმდინარე პროცესია. ჩვენ მომავალ წელსაც გეგმავთ იგივე სახით, იგივე სახით ადამიანების რესურსის დამატებას და იმ საშუალებებს, რომელიც სამსახურს ჭირდება. უსაფრთხო სამშენებლო ნებართვების საუბარი არის უნებართვო მშენებლობების კონტროლზე, სანებართვო პირობების დარღვევების გამოვლენაზე, უსაფრთხოების ნორმების დაცვაზე, მშენებლობა დამთავრებული ობიექტების ექსპლუატაციაში მიღება და სამშენებლო ტექნიკური ზედამხედველობა. ბატონ გიორგი, ანუ ეს ორი უკანასკნელი მინდა გავხადო ეხლა ჩვენი საუბრის მთავარ თემად. გულისხმობ იმას, რომ ძალიან ბევრი დედაქალაქში დეველოპერები წუხან, რომ უმეტესობა მშენებლობების არის შეჩერებული და ეს ყველაფერი ცალსახად უკავშირდება მუნიციპალური სამსახურების არადროულ, არასწრაფ გადაწყვეტილებებს სხვადასხვა ნებართვებთან დაკავშირებით. ნიშნავს თუ არა მუნიციპალური ინსპექციის შექმნა, რომ ეს იქნება ცალსახად დააჩქარებს და გაზრდის ეფექტურობას, რომ მათ, ვისაც კანონით პროექტიდან გამომდინარე ყველაფერი წესრიგში აქვთ, შეძლებენ სწრაფად განახორციელონ ყველა პროცედურები და ეს დაჩქარდება და მოიხსნება ბიუროკრატიული ბარიერები, თუ რა ტიპის ფუნქციებს ითავსებს მუნიციპალური ინსპექცია. აი ეს ნაწილი მშენებლობების ნაწილში რომ გაგვიმარტოთ უფრო ზუსტად. კი ბატონო, ვეცდები რომ ესეც გაგიმარტოთ და საზოგადოებას აუხსნა. მე მესმის ის წუხილი, რომელიც აქ დეველოპერებს და თქვენ მკითხეთ მე ხარ რომ რაღაც ბიუროკრატიული საბუთების თუ რაღაცების გამო მათ აქვთ ყველაფერი წესრიგში და მათ არ ეძლევათ სამუშაოების გაგრძელება. მე შემიძლია ცალსახავ თქვა, სამშენებლო მიმართულებით მე ქალაქ თბილისის მერიაში რამოდენიმე სამსახურია, რომელიც ასრულებს იმ მოვალეობას, რომ იმ კომპანიებს და დეველოპერებს კონდეთ წესრიგში ყველა ის დოკუმენტაცია, რომ მათ მშენებლობა განაგრძო. რაც შეეხება კონკრეტულად მუნიციპალურ ინსპექციას, ჩვენ ვამოწმებთ და ნებისმიერ დროს შეგვიძლია მივიდეთ ნებისმიერი კლასის მშენებლობაზე და გადავამოწმოთ მათი სანებართვო პირობები. თუ რამე იქნება დარღვეული, ჩვენ გვაქვს უფლება აუცილებლად მათ მიუთითოთ და უთხრათ თუ რა არის გამოსასწორებელი. მე ეს ავხსენე და ვთქვი, რომ ჩვენ გავყავით ეს მიმართულება ორ ნაწილად, იმიტომ რომ პირველი არის უსაფრთხოება ყველაზე მნიშვნელოვანი ნებისმიერი სახის მშენებლობაზე. რაც შეეხება იმ მშენებლობას, რომელსაც ყველაფერი წესრიგში აქვს და უსაფრთხოების ნორმებს და ზომებს იცავენ, არც ერთი სამსახური და მithumetes ჩვენი სამსახური პირველ რიგში ჩვენ ვართ სამსახური, რომელიც გავდივართ ადგილზე და ადგილზე ვამოწმებთ სანებართვო პირობებთან მიმართებაში, როგორ მიმდინარეობს მშენებლობის პროცესი. თუ მშენებელს არ აქვს არაფერი დარღვეული, მე გაძლევთ იმის გარანტიას, დღემდე არც ერთი მშენებლობა არ გაჩერებულა იმის გამო, როცა მშენებლობა მიმდინარეობს სწორად, მაგრამ თუ მშენებელს აქვს პროექტთან შესაბამისობაში დარღვევა, რა თქმა უნდა, ჩვენ იმ კანონმდებლობის ფარგლებში ვეუბნებით ყველა დეველოპერს, რომ გამოასწოროს, მოიყვანოს პროექტთან შესაბამისობაში და შემდეგ გააგრძელოს. უკვე ამ შემთხვევაში, როცა ისინი მიმართავენ სხვა სამსახურს, თუნდაც არქიტექტურის სამსახურს, სადაც პროექტის კორექტირება უნდა მოახდინონ ჩვენი მითითების საფუძველზე, ან თუნდაც მათი საფუძვლიდან გამომდინარე, როცა იციან, რომ მათ უკვე რაღაცა დაარღვეს. მათ ყველას აქვს თავის სამსახურს აქვს ყველას თავის დრო და პერიოდი. როცა მან ამ პერიოდში უნდა მიაწოდოს დოკუმენტები, სამსახური გასცემს მის პასუხს. აქედან გამომდინარე, ეს არის ყველაფერი კონკრეტულად განსახილველი და მზათავარ თუ რომელიმე გადაცემაში იქნება ნებისმიერი სახის ნებისმიერ ადამიანებთან, დეველოპერებთან, მშენებლობთან რაღაც სახის გადაცემა მე მივიღო მონაწილეობა და კონკრეტულად შეგვიძლია ყველა მიმართულებას გავყვეთ, რომ საზოგადოების ეს იყოს ძალიან ნაცნობი და ცალსახად ახსნილი და არა ისე, რომ ზოგადად გაჩერებულია რომელიმე სამსახურის მიერ. ზოგადად გაჩერების უკან შეიძლება იყოს ისეთი პრობლემა, რომ თქვენს დამეთანხმებით, როცა ამას ჩვენ ჩავყვებით და გავლით ბოლომდე კონკრეტული მისამართზე მშენებლობას, თქვენს დამეთანხმებით, რომ ჩვენი მიდგომა ამ შემთხვევაში არის მართალი და სწორი. მიღებულია მუნიციპალური ინსპექციის უფროსი
გიორგი ბაგრატიონი იყო ჩვენთან პირდაპირ ჩართვაზე. მადლობა მას. მიღებულია მისი თემა, რომ ჩვენ აუცილებლად გავუკეთებთ ორგანიზებას ისეთ ეთერს, სადაც დეველოპერებიც იქნებიან წარმოდგენილი და კონკრეტულ პროექტებზე იქნება საუბარი. მე ვიზიარებ პათოს, რომ ზოგადი წუხილის მიღმა უნდა იყოს მეტი კონკრეტიკა და ამაში მხოლოდ და მხოლოდ ბიზნეს სექტორი თუ გამოდგება ჩვენს რესპონდენტად, სხვანაირად ცხადია თემა არ გადაიჭრება და ის ზოგადი წუხილი, რომ უამრავი მშენებლობა არის გაჩერებული, მოითხოვს კონკრეტიკას და მუნიციპალური ინსპექციის უფროსმა დაადასტურა პირდაპირ ეთერში, რომ ნებისმიერ ფორმატში მზად არის ამ ეთერში და სხვა ეთერებში ისაუბროს ამ თემაზე. ძალიან საინტერესო ეთერი უნდა გამოვიდეს და დარწმუნებული ვარ, რომ იქნება ბევრ კითხვაზე პასუხი, მთავარი ამ შემთხვევაში, როგორც გიორგი აღნიშნა, ბიზნესის უფრო მეტი კონკრეტული ინფორმაციის გაცემის სურვილი იქნება. სხვათა შორის, ზოგად წუხილებთან დაკავშირებით ასევე საინტერესო პასუხები გველოდება წინ, მაშინ როდესაც საწვავის ხარისხთან დაკავშირებით ბევრი გამოთქვამს პრეტენზიას წუხს და სხვათა შორის შეფასებებსაც ისე აკეთებენ, რომ ხშირად ინფორმაცია არ არის. ამ დროს სახელმწიფო გვეუბნება, რომ კონტროლისათვის ნოემბერში საქართველოში არსებული 80 ბენზინგასამართი სადგური უნდა შემოწმდეს. შემოწმება კი წინასწარი გაფრთხილების გარეშე მოხდება და მის ფარგლებში დაახლოებით 240-მდე სინჯის აღება არის დაგეგმილი. უფრო უცვლად თემის დეტალები თათია ჩაფიჩეჩის და ედგარ ყაზახაშვილის სიუჟეტში უნდა ვნახოთ, რას გეგმავენ და როგორ შემოწმდება საწვავი ქვეყნის მასშტაბით. ნოემბრიდან საქართველოს მასშტაბით შემთხვევითი შერჩევის პრინციპით 80-მდე ბენზინგასამართი სადგური შემოწმდება. კანონმდებლობასთან შეუსაბამო საწვავის რეალიზაციის შემთხვევაში კი კომპანიები 8000 ლარის ოდენობით დაჯერიმდებიან. გარემოს დაცვის ზედამხედველობის დეპარტამენტში აცხადებენ, რომ უკვე გამოცხადებულია ტენდერი და კვლევების ჩატარება საერთაშორისო სერტიფიკატის მქონე ლაბორატორიის მეშვეობით განხორციელდება. აღნიშნული სინჯების შედეგები საზოგადოებისთვის ცნობილი დეკემბერში გახდება. მოხდება სინჯების აღება, სადღაც აღებული იქნება 240 სინჯი. სავარაუდოდ თითო ბენზინგასამართი და 3 სინჯი და შემდეგ მოხდება აკრედიტებულ ლაბორატორიის მიერ ამის ასე ვთქვათ ანალიზის ჩატარება. ან თუ რეალიზმის მიწოდების პროცესში ხარისხი არ შეესაბამება სტანდარტს, მაშინ 8000 ლარით მოხდება მათი დაჯერება. ასევე მთავრობის დადგენილების პროექტის მიხედვით 2019 წლის 1 იანვრიდან დიზელის საწვავში გოგირდის შემცველობის ზღვარი 100-დან 50 მილიგრამამდე მცირდება. თუმცა როგორც ზედამხედველობის სამსახურში განმარტავენ, მომზადებულია პროექტი, რომელიც ნორმების 10-მდე შემცირებას ითვალისწინებს და ის მთავრობას უახლოეს მომავალში წარედგინება. დაგეგმილ ცვლილებებსა და მონიტორინგის დაწყებას დადებითად აფასებენ ნავთობპროდუქტების კომპანიების უმრავლესობაში. სოკარის გენერალური დირექტორი ლევან გიორგაძე მიიჩნევს, რომ მესამე მხარის ჩართვა ბაზარზე არსებულ ვითარებას უფრო ნათელს გახდის. საზოგადოების დასარწმუნებლად ალბათ უკეთესია, როდესაც მესამე მხარე ჩაერთვება ხოლმე ამ ხარისხის საუბრისას და ნათლად გამოჩნდება შემდეგ უკვე რომელი გასამართ სადგურები თუ ქსელები, რამდენად ვთქვათ, იცავენ იმ ხარისხის ნორმებსაც არის დადგენილი. გოგირდის შემცველობა ისედაც ეტაპობრივად მცირდება საქართველოში და ბოლო წლებში განსაკუთრებით ჩქარამიდის ეს თემა, ეს არის ჩვეულებრივი მომენტი არის. ჩვენ უკვე 50-მდე ჩამოვედით და დღეს საშუალოდ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ალბათ 20-ს არ აყემატება ჩვენ ქსელში. საწვავის ხარისხის კონტროლის გამკაცრებას მიესალმებიან კომპანია გალფშიც. როგორც კომპანიის ვიცე-პრეზიდენტი აცხადებს, მათ მიერ შემოტანილ საწვავში ტყვის შემცველობა არ ფიქსირდება, ხოლო გოგირდის ნორმა დღეს არსებულ კანონმდებლობაზე რამდენჯერმე დაბალია. გალფის საწვავის ხარისხი არაერთხელ შემოწმებულა თუნდაც სახელმწიფო ორგანოების მხრიდან და ასევე ჩვენ თვითონაც ვატარებთ ვუკვეთავთ საერთაშორისო ლაბორატორიებს, ასევე სამხარაულის ექსპერტიზის ბიუროსთვისაც გვაქვს რამდენჯერმე კვლევა დაკვეთილი, რის მიხედვითაც საწვავში ტყვის შემცველობა სრულიად არ აღმოჩნდა, გოგირდის შემცველობაც მინიმუმ ზღვარზე კიდევ უფრო გაცილებით ქვევით არის დიზელში, ანუ არ ფიქსირდება ფაქტიურად. ამიტომ მხოლოდ და მხოლოდ მივესალმებით ამ ინიციატივას. ჩვენ ასევე დავინტერესდით, რას ფიქრობენ მონიტორინგისა და კანონმდებლობის გამკაცრებაზე მცირე ზომის ბენზინგასამართი სადგურები. მათმა ნაწილმა საკითხზე კომენტარის გაკეთება არ ისურვა. ნაწილი კი სატელეფონო საუბრისას აცხადებს, რომ მონიტორინგის პროცესში აქტიურად ჩაერთვებიან. აღსანიშნავია, რომ გარემოს დაცვის ზედამხედველობის დეპარტამენტმა მსგავსი ტიპის მცირე მასშტაბის კვლევა წინა წლებში ჩაატარა, რომლის შედეგების მიხედვითაც დარღვევა მხოლოდ 2 შემთხვევაში, ეგრეთ წოდებული არაბრენდირებული ნავთობ კომპანიის შემთხვევაში გამოვლინდა. ამ წუთებში საერთაშორისო სავაჭრო პალატის საბანკო კომისიის ხდომა უნდა დაიწყოს, თუმცა იქამდე პრემიერ-მინისტრი აკეთებს მედიასთან კომენტარს და მამუკა ბახტაძეს გთავაზობთ პირდაპირ ეთერში.
გაწყვეტებული აპირებთ თუ არა პირველიშვილთან ერთად ყოველდღიურ მოვლენების ნახევას? საქართველოში ჩვენ თავის ხომას ვატარებთ ჩვეულებრივი განრიგი და ჩვეულებრივი რეჟიმი და ბუნებრივია ჩვენ მზად ვართ ნებისმიერ საკითხზე სასაუბროთ, რაც შეეხება მთავრობაზე განსახილველ საკითხებს, ამას არეგულირებს შესაბამის საკანონმდებლო ჩარჩო და ამის შესახებ მთავრობის ადმინისტრაცია განცხადებას აუცილებლად გააკეთებს. რაც შეეხება შეფასებას და თუ მე ეს სწორად გავიგე, პრეზიდენტმა დასვა ტოლობის ნიშანი ხორავის ქუჩის მოხდა ტრაგედიასა და სანდრო გრიგულიანის სკოლობას შორის და რა თქმა უნდა ეს არის პრინციპულად მიუღებელი. მინდა გითხრათ, აქვე რაც შეეხება საქართველოში ბიზნესის და მის ინტერესების დაცვას, ესეც ყოველთვის ძალიან ნათელია და ამას მოწმობს ჩვენი პოზიცია საერთაშორისო რეიტინგებში. ის რაც გავრცელდა სხვადასხვა ჩანაწერების სახით, დარწმუნებული ვარ, საზოგადოება კარგად გაერკვევა, საგამოძიებო ორგანოები შესაბამის შეფასებას მიცემენ, მაგრამ აქვე სულ პასუხისმგებლობით მინდა აღვნიშნო, რომ გადასახადსაც საქართველოს ბიუჯეტში ყველა გადაიხდის. მაგრამ საბოლოო ჯამში, რასაც ჩვენ ვაკვირდებით, სამწუხაროდ ეს ემსახურება, როგორც ჩანს, წინა საარჩევნო პერიოდში გარკვეული დისონანსის შემოტანა საზოგადოებრივ ცხოვრებაში და აქვე ის მინდა გავაცხადო, რომ ნურავის მოექნება ამის ილუზია. საქართველოში არჩევნები ჩატარდება თავისუფალ, სამართლებრივ და მშვიდ გარემოში, ისე როგორც შეეფერება იმ სტანდარტს, ვისთვისაც ჩვენ მივუტვით. იმისთვის, რომ საქართველო გახდეს ევროპული ოჯახის ნაწილი, რომელსაც აუცილებლად მივახცევთ. ეს მამუკა ბახტაძის განცხადება იყო. ბიზნეს სიახლეებით ვაგრძელებთ საქმიანი დილის ეთერს. ეროვნული ბანკის საბანკო რეგულაციების გავლენაზე BMG-სთან ბრუნო ბალვანერა მისაუბრა. შეფასებას აკეთებს ის მამდენიმე წამში მოვისმენთ მავნე და საშიში პირობებიანი სამუშაოების შემსრულებელ კომპანიებს კი რეგისტრაციის ვადა კიდევ ერთხელ შესაძლოა გაეზარდოთ. გორში საპენსიო თანხების დოკუმენტების გაყალბების ფაქტს იძიებენ. რამდენიმე წუთში ვისაუბრებთ სიახლეებთან დაკავშირებით. ეროვნული ბანკის საბანკო რეგულაციების გავლენაზე პირადი მოსაზრება არ მაქვს, ამბობს EBRD-ის ხელმძღვანელი სამხრეთ კავკასიაში ბრუნო ბალვანერა, რომელიც სხვათა შორის თანამდებობას იცვლის. მისი თქმით, ეროვნული ბანკი და ბიზნესი მსჯელობს, რატომ აქვს განსხვავებული პროგნოზები ახალ რეგულაციებთან დაკავშირებით და სწორედ ეს არის მთავარი ამ პროცესში. ინვესტორთა საბჭოს ფორმატში ჩამოაყალიბეთ სამუშაო ჯგუფი, რომელიც ამ საკითხზე მსჯელობს. მე ვიცი, როგორც საბანკო სფეროს, ასევე ეროვნული ბანკის მოსაზრებები ამ საკითხზე. მთავარია, რომ ორივე მხარე მსჯელობს, რატომ აქვთ განსხვავებული პროგნოზები და მოლოდინები ახალ რეგულაციებთან დაკავშირებით. მე პირადი მოსაზრება არ მაქვს, თუმცა მთავარია, რომ მხარეებს შორის დიალოგი მიმდინარეობს. ეროვნული ბანკის რეგულაციებმა შეიძლება ეკონომიკური ზრდა 3%-ზე მეტად შეანელოს. PMCG-ის კვლევითი ცენტრის ხელმძღვანელი ალექსი ფიქრობს, რომ საფინანსო სექტორის რეგულაციები, რომლებიც სესხის გაცემაზე შეზღუდვებს აწესებს, ეკონომიკურ ზრდას შეაფერხებს და ეს შეიძლება იმაზე მეტად აისახოს ეკონომიკაზე, ვიდრე საბანკო ასოციაცია პროგნოზირებს. მისივე თქმით, საბანკო რეგულაციების დიდი ნაწილი შეამცირებს ხელმისაწვდომობას ფინანსებზე და შეამცირებს საერთო ჯამში მოხმარებას, რაც ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლებზე იმოქმედებს. ვის დააწვება ყველაზე უფრო მეტად ეს საკითხი. ხო, ანუ, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ ხელმისაწვდომობას ფინანსებზე, ის დიდ ბიზნესებს ეს გაცილებით უფრო ნაკლებად ადარდებთ, ვიდრე მცირე ბიზნესებს. ანუ ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი საკითხი იქნება, რომ ეს იქნება გაართულებს ცხოვრებას მცირე და საშუალო ზომის ბიზნესებისთვის, რომელსაც აქვთ ახალი ინიციატივები, ახალი იდეები, ჭირდებათ ფული, ამ ფულისთვის ჭირდებათ თავდებობა, მათ უნდათ მოქნილობა ამ ვითარებაში. როდესაც ესეთი რაღაც შესაძლებლობები იზღუდება, ბუნებრივად მათი ინიციატივებიც იზღუდება. და კიდევ ერთი თემა, რომელთან დაკავშირებითაც PMCG-ის კვლევითი ცენტრის ხელმძღვანელს მოსაზრება ვკითხეთ, ალექსი ამბობს, რომ უცხოელებზე მიწის მიყიდვის შესახებ კანონპროექტზე მთავრობა საბოლოოდ უნდა ჩამოყალიბდეს. ის აღნიშნავს, რომ საკითხის გარშემო არსებული გაურკვევლობა პირველ რიგში სოფლის მეურნეობის სფეროს აზარალებს. სწორედ ამიტომ ალექსი მიიჩნევს, რომ მთავრობამ სწრაფად უნდა მიიღოს გადაწყვეტილება, რას თავაზობენ ინვესტორებს.
რომ კერძო საკუთრების თემა აუცილებლად უნდა იქნეს გახსნილი და გადაწყვეტილი, ეს არის აუცილებელი პირობა იმისა, რომ ამ სექტორში ჩაიდოს ინვესტიციები, ეს ინვესტიციები საქართველოსთვის უნდა საქართველოს ეკონომიკური გარემოდან გამომდინარე ვერ იქნება ადგილობრივი ინვესტიციები, ის უნდა იყოს უცხოური ინვესტიციებიც და უნდა გქონდეს იმის შესაძლებლობა, რომ ჩვენ გქონდეს ეს თქვათ ის სამართლებრივი გზა იმისა, რომ ინვესტორი დაეუფლოს მიწას, განახორციელოს ის ოპერაციები რაც ჭირდება და შესაბამისად იქიდან მიიღოს მოგება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თუ ეს ასე არ მოხდა, ეკონომიკა ვერ გამითა და ვერც სოფლის მეურნეობა ვერ გამითა. პარლამენტის ჯანმრთელობის დაცვის სოციალურ საკითხთა კომიტეტმა სოფოკილაძის მიერ წარდგენილ პროექტს შრომის უსაფრთხოების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილებების შესახებ მხარდაჭერა გამოუცხადა. მომხსენებელმა აღნიშნა, რომ ვინაიდან საწარმოთა დიდმა ნაწილმა რეგისტრაციის გავლა კანონით გათვალისწინებულ ვადამდე ვერ მოასწრო, კომიტეტმა ჯანდაცვის სამინისტროსთან ერთად კანონში ცვლილებების შეტანის გადაწყვეტილება უნდა მიიღოს, რითაც მოქალაქეებს თავიდან დაჯარიმებას აარიდებს. შრომის უსაფრთხოების შესახებ მოქმედი კანონით 1000 ლარი დაჯარიმებას ექვემდებარებოდა ყველა ის პირი, ვინც მომეტებული საფრთხის შემცველ მძიმე მავნე და საშიშ პირობებიან სამუშაოებს ასრულებდა და ვალდებული იყო განეხორციელებინა შესაბამისი საქმიანობის ეკონომიკურ საქმიანობათა რეესტრში რეგისტრაცია 2018 წლის 28 სექტემბრამდე. რუსთავის ქალაქის მერმა და რეგიონის გუბერნატორმა მიმდინარე ინფრასტრუქტურის სამუშაოები დაათვალიერეს და უკმაყოფილება მედიასთან არ დამალეს. ადგილობრივი მთავრობის პირველ პირებს ყაზბეგის ქუჩაზე რუსთავში კომპანიის მიერ შესრულებული სამუშაოები არ მოეწონათ, რის გამოც ტენდერში გამარჯვებულ კომპანიას შენიშვნები მისცეს. კომპანიის წარმომადგენელი კი ამბობს, რომ მას ვადა სამუშაოების დასრულებამდე 25 ოქტომბრამდე აქვს. როგორც ხელისუფლების წევრები აღნიშნავენ, შესრულებული სამუშაო მერის ზედამხედველობის მხრიდან გადამოწმდება. ამათ შეიძლება რომ მეორე მომდევნო წლის თვითმმართველობა სიმართლე გითხრა არ აქვს ესეთი ძლიერი მხარეები, იმიტომ რომ ამ დროს კომპანიაში გამარჯვებული მიმართ ხორციელდება ვადაში შეუსრულებელი სამუშაოებზე გარკვეული სანქციები, რომელიც ითვალისწინებს ერთი ვადაგადაცილებული შესასრულებელი სამუშაოს პროცენტს სანქციის სახით და მეორე ყოველდღიურ საურავს ესეთ სანქციის სახით ერიცხება იმ შეუსრულებელი სამუშაოს თანხაზე. დანარჩენი თვითონ კომპანიას პრობლემებიდან გამომდინარე, რომ ეგრეთ წოდებული ესე ვთქვათ რისკების და შავსიას შეხვდება და მომავალში აღარ იქნება საშუალება, რომ განახორციელოს ესე ვთქვათ ბიუჯეტიდან და სახელმწიფო ტენდერებში სამუშაოები. შიდა ქართლის პროკურატურამ კი საპენსიო თანხების მითვისების გამო ბრალი გორში მცხოვრებ ქალბატონს წაუყენა, რომელიც ბანკიდან პენსიას ავანსის სახით გასცემდა. ამის შესახებ შიდა ქართლის საინფორმაციო ცენტრს ბრალდებული საადვოკატმა მიაწოდა ინფორმაცია, ნოდარ ცინცაძის განმარტებით გამოძიებამ დაზარალებული სახით ბანკის ცნო, ხოლო ზარალის ოდენობა იგივე პროკურატურის დასკვნით 60,000 ლარს აღწევს. პროკურატურის ინფორმაციით ბანკის თანამშრომელმა გააყალბა თანხის გაცემის დამადასტურებელი გასავლის ორდერი, რომელზეც ხელი პენსიონერის თავად მან მოაწერა. Airbnb-ზე რეგისტრირებული ქონების რაოდენობამ 70%-ს მიაღწია, საიდანაც უმეტესი წილი აპარტამენტებზე მოდის. ბრენდირებული სასტუმროები დატვირთულობის მკვეთრად შემცირებას ბინების გაქირავებს უკავშირებენ და ამას ბაზარზე აგრესიული შემოსვლით აფასებენ. ნინი ლონგურაშვილი დაინტერესდა თემით და რა თქმა უნდა მოიკითხა ყველა მხარის მოსაზრებები. უთხად მაყურებელს რაზეა საუბარი, კიდეც ერთთახიანი ან ორთახიანი ბინები ძირითადად ქალაქის ცენტრში ან ძველ უბანში და ეს ქირავდება ყოველდღიური გაქირავების რეჟიმში. ამ მიმართულებით ყველაზე დიდი კომპანია არის Airbnb. ერთ-ერთ ყველაზე დიდ კომპანიას ქართული სასტუმროები და აპარტამენტები უტევენ. რაოდენობის თვალსაზრისით კონკურენცია იზრდება, თუმცა აპარტამენტების ამ ბაზარზე აგრესიულად შესვლამ სასტუმროებს როგორც ბრენდულს, ისე ქართულ ბრენდებს დატვირთულობა მკვეთრად შეუმცირა. თანაბარი კონკურენტული გარემოს შექმნისთვის კი ტურიზმის ადმინისტრაცია გარკვეულ ღონისძიებებს გეგმავს. ჩვენ ახლა გავხსენით ძალიან საინტერესო პლატფორმა დიალოგის იმისათვის, რომ საზოგადოება ამ შემთხვევაში ტურიზმის კერძო სექტორს ჩამოყალიბდეთ იმ პოზიციაზე, როგორი უნდა იყოს რეგულაციები, რიგ შემთხვევაში უნდა იყოს თუ არა საერთოდ, თუმცა მოთხოვნა ყოველ შემთხვევაში ემოციური განწყობა დღესდღეობით, რომ მეტი იყოს რეგულაცია ამ მიმართულებით არის.
ტურიზმის სფეროს სპეციალისტისთვის Airbnb-ს გააქტიურება მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარებისთვის მოთხოვნის მაღალი ტენდენციიდან გამომდინარე და ქვეყნის პოპულარიზაციისთვის ერთ მნიშვნელოვნად კარგია, თუმცა გრძელვადიან პერსპექტივაში საქართველოსაც მოუწევს იმ სტანდარტების დაკმაყოფილება, რაც ევროპის ბევრმა ქვეყანამ უკვე შეიმუშავა. Airbnb-ს და მათ შორის Booking.com-ის და სხვა პორტალების აქტივობა ქვეყანაში დიდია. ეს ხელს უწყობს სხვადასხვა საფასო კატეგორიის სერვისის შეთავაზებას, რაც ასევე ძალიან კარგია. მეორე მხრივ გრძელვადიან პერსპექტივაში ის, რაც ხდება მაგალითად სხვა ცენტრალურ ევროპულ თუ დასავლეთ ევროპის ქვეყნებში საქართველოსის დაიწყება ეს პროცესი, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, ეს მცირე მეწარმეები და საერთოდ არ ბიზნესებად არ დარეგისტრირებული მეწარმეები საბოლოო ჯამში ხელს შეუშლის და შეუმცირებს დატვირთვას მცირე საოჯახო სასტუმროებს და ასევე დიდ სასტუმროებსაც. ამიტომ ჯერჯერობით ეს გრძელვადიანი პროცესია, ვფიქრობ, ქვეყნის პოპულარიზაციისთვის და სერვისის მარტივად ხელმისაწვდომობისთვის საქართველოში ეს პორტალები უნდა მუშაობდეს აქტიურად. მსოფლიოში ცნობილ განთავსების საშუალებების დაჯავშნის საიტზე საქართველოში რეგისტრირებული ქონების რაოდენობა ყოველწლიურად მნიშვნელოვნად იზრდება. შესაბამისად, საბოლოო კვლევის მიხედვით Airbnb-ზე რეგისტრირებული თბილისის ბინების რაოდენობა 70%-ით გაიზარდა. საიტის მეშვეობით კი თბილისში ყველაზე ხშირად ერთოთახიან ბინებს ქირაობენ, რის გამოც ბრენდირებულ სასტუმროებზე დატვირთვა მკვეთრად შემცირდა. ჩვენი მომხმარებელი არის საშუალო და მაღალი ფენის სეგმენტი, შესაბამისად ისინი მოიხმარენ 4 და 5 ვარსკვლავიან სასტუმროებს. Airbnb პოპულარობით სარგებლობს ბოლო დროის მანძილზე უფრო ბექპეკერებში და ინდივიდუალურად ვინც ჯავშნიან ტურებს. იდეაში კონკურენტუნარიანი გარემო ძალიან კარგია, იმიტომ რომ სასტუმროს მეპატრონები იძულებულნი ხდებიან, რომ ფასების მარჟა აკონტროლონ ძალიან კარგად და უკეთესი სერვისის შეთავაზონ თავიანთ მომხმარებელს. ანუ ამ კონკურენტუნარიან გარემოში რატომაც არა ყოველს შეუძლია რომ თავისი ნიშა ნახოს და დამკვიდრდეს სასტუმროზე ბაზარზე. საბოლოო კვლევის მიხედვით Airbnb-ზე რეგისტრირებული ქონების რაოდენობა 9,679 იყო, რაც წინა წელთან შედარებით 70%-იან ზრდას წარმოადგენს. Airbnb-ზე ჯამური განცხადებების 50% დაიდო მასპინძლების მიერ, რომელთაც მხოლოდ ერთი ქონება აქვთ წარმოდგენილი, ხოლო განცხადებების 32% განთავსდა მფლობელების მიერ, რომლებსაც 2-ზე მეტი შეთავაზება აქვთ. ვებგვერდის მომხმარებლებში ყველაზე დიდი პოპულარობით მთაწმინდა საბურთალო და ჩუღურეთი სარგებლობს, რაც დაჯავშნილი დღეების 78%-ია. შინაგან საქმეთა სამინისტროს მონაცემებით 2018 წელს საქართველოში კიბერდანაშაულის რაოდენობა გაორმაგდა. კრიმინალის სტატისტიკის მიხედვით პირველ 8 თვეში ამ ტიპის დანაშაულის სულ 613 შემთხვევა გამოვლინდა, რაც 2017 წლის ანალოგიური პერიოდის მაჩვენებელს 111%-ით აღემატება. რა იწვევს დანაშაულის ზრდას და რამდენად არის დაცული ქართული ელექტრონული სივრცე კიბერშეტევებისგან, ამ თემაზე მარიამ ადამიანს სტუმართან ერთად ისაუბრებს, რომელიც უკვე სტუდიაში იმყოფება. მარიამ, გითხრობთ ეთერს და გითხარით რამდენად დაცულები ვართ კიბერდანაშაულებისგან. და უნდა აღინიშნოს ის ფაქტიც, რომ კიბერდანაშაულის ზრდასთან ერთად შემცირებულია მათი გახსნის მაჩვენებელი. 2017 წლის 8 თვეში სამართალდამცავებმა კომპიუტერული დანაშაულების 23% გახსნეს, 2018 წელს კი ეს რიცხვი 11,7%-მდე არის შემცირებული. ანუ კიბერდანაშაულის თითქმის 90% გაუხსნელი რჩება. თუმცა კიბერდანაშაული თანამედროვე მსოფლიოს მთავარი გამოწვევა და გამონაკლის შესაბამისად არც საქართველოს წარმოადგენს. ამგვარი დანაშაულის გლობალური ღირებულება ვირუსული კომპიუტერული პროგრამებიდან დაწყებული მონაცემების მოპარვით დამთავრებული წელიწადში დაახლოებით 100 მილიარდი დოლარია. ამ პრობლემის მოსაგვარებლად მსჯელობა მსოფლიოში აქტიურად მიმდინარეობს. მნიშვნელობა არ აქვს ვინ ხარ და საცხოვრობ, თუ კომპიუტერის მომხმარებელი ხარ, კიბერკრიმინალების სამბიზნესს წარმოადგენენ. როგორია კიბერუსაფრთხოების მხრივ საქართველოს მდგომარეობა და დღეისათვის რომელი ქვეყნებისთვის, რა ჯგუფებისთვის და ინსტიტუტებისთვის წარმოადგენს კიბერდანაშაული ყველაზე დიდ საფრთხეს თემაზე სტუმართან ერთად ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოს კიბერუსაფრთხოების კონსულტანტთან ანდრო გოცირიძესთან ერთად ვისაუბრებთ. დილა მშვიდობისა ბატონ ანდრო. მადლობა რომ დილიდან ჩვენთან ერთად ხართ. როგორც შეაფასებთ საქართველოს მდგომარეობას კიბერუსაფრთხოების კუთხით, რამდენად დაცულები ვართ ქვეყანაში? პირველ რიგში დიდი მადლობა უპატიჟებისთვის. თავისთავად ცხადია კიბერდანაშაულისაგან იმუნიტეტი არ გააჩნია არც ერთ სახელმწიფოს და არც ერთ ბიზნეს ინსტიტუტს, რაც თქვენ აბსოლუტურად სწორად აღნიშნეთ თქვენს შესავალში. თავად სტატისტიკის ზრდა შესაძლოა რამდენიმე ფაქტორი
მაგალით იყოს განპირობებული. პირველი გახლავთ ის, რომ ზოგადად შეიძლება იზრდებოდეს ამ ტიპის დანაშაულის გამოვლენა, რადგან ბიზნესები უფრო მეტ დროს უთმობენ კიბერუსაფრთხოებას და უფრო მეტ რესურსებს ხარჯავენ აი ამ თვალსაზრისით, მაგრამ მეორე მხარე და ნეგატიური გახლავთ თავისთავად ცხადია ისიც, რომ ბიზნეს პროცესების მზარდი კომპიუტერიზაცია იწვევს კიბერკრიმინალის მომძლავრებასაც, იმიტომ რომ ისევე როგორც ყველა სხვა პროცესი, იქნება ეს სოციალური, პოლიტიკური თუ სხვა მომენტები, კრიმინალიც ინაცვლებს ვირტუალურ სივრცეში, სახეზე გვაქვს დამნაშავეთა უფრო მეტად კომპიუტერიზებული თაობა, თუ შეიძლება ასე ვთქვათ და დიდი ხანია ადამიანი მიხვდა როგორც პოზიტიურ მხარეს კიბერსივრცისას, ასევე იმას, რომ საფულის მოპარვას, მით უმეტეს თუ საფულეში მარტო საკრედიტო ბარათები დევს და მას ვერ გამოვიყენებთ, ჯობია თანხა მოხსნათ ანგარიშებიდან, ან უფრო მეტიც არსებობს ასეთი ტენდენცია, რომ დღესდღეობით საბანკო მონაცემების მოპარვას წინ უსწრებს პირადი მონაცემების ქურდობა, ეგრეთ წოდებული საიდენტიფიკაციო მონაცემების თაღლითობა და ჯანდაცვის მონაცემებით ვაჭრობა. არალეგალური ვაჭრობა. ბატონო, როგორც ისიც ჯერ ჩვენ არ ვართ ისეთი საინტერესო ქვეყანა, ესეთი ჰაკერების როგორც არის რუსები, ჩინელები, მაგრამ რომ გავხდეთ, რამდენად გვაქვს დაცული, მაგალითად ბანკებს რამდენად აქვთ მაღალი კვალიფიკაციის მქონე IT სპეციალისტებიდან კომპანიებს, ბიზნეს კომპანიებს რამდენად აქვთ დაცული საკუთარი მონაცემები და იმისათვის რომ მომხმარებლები არ დაზარავდნენ საბოლოო ჯამში. შორის კლასიკურად ძალიან კარგი შეკითხვა არის, კლასიკურად კიბერუსაფრთხოების სფეროში პირველ შეცდომად ბიზნესისა ითვლება ის, რომ ბიზნესის გარკვეული ფენები თვლიან, რომ ისინი არ არიან საინტერესო ჰაკერისთვის. ანუ თუ კი საბანკო სექტორი მსხვილი ბიზნესი მეტნაკლებად დაცულია, მეტნაკლებად ვიმეორებ, იმიტომ რომ იმუნიტეტი და დაცვა ამისგან არ არსებობს და მათ აქვთ ძვირადღირებული, ვთქვათ, დაცვის სისტემები, ისინი ახერხებენ თანამშრომელთა კვალიფიკაციის ამაღლებას, დატრენინგებას კიბერჰიგიენის კუთხით, მცირე და საშუალო ბიზნესი ამ სიამოვნებას, ამ ფუფუნებას მოკლებულია, არა და მათი საინფორმაციო სისტემები იქ დაცული მეტად მნიშვნელოვანი ინფორმაცია, მიუხედავად იმისა, ჩვენ მას, ანუ ჩვენ მეპატრონე მას სენსიტიურად ვთვლით თუ არ ვთვლით, ძალიან კარგი სამიზნეა ჰაკერებისთვის, რადგან მცირე ბიზნესის განვითარებას თავისი სპეციფიკა გააჩნია და ხშირ შემთხვევაში ბიზნესი და ბიზნესში აკუმულირებული საინფორმაციო მასივები უფრო სწრაფად იზრდება, ვიდრე კიბერუსაფრთხოებითი თვალსაზრისით დაცვის სისტემები ანგდებავთ თანამშრომელთა ცოდნას. ზოგადად, მთელი აი ამ კიბერკრიმინალის სადღაც 70-80% ექსპერტები ინსაიდერულ საფრთხეებს მიაწერენ, რომელშიც ძალიან დიდი ადგილი უკავია თანამშრომლის შეცდომას. აი ამ კიბერშეტევების მიზანი რა არის? ანუ რატომ აკეთებენ ამას და ძირითადად ვინ არიან დამკვეთები, ქვეყნები, ინსტიტუტები, კომპანიები? კიბერშეტევის მიზანი შესაძლებელია იყოს ქსელების გამოყვანა წყობრიდან, ბიზნეს პროცესის მოშლა, ბიზნეს პროცესის შეფერხება, თქვათ ინტერნეტის მიწოდების შეფერხება, ბიზნეს ციკლის შეწყვეტა, მაგრამ ამავდროულად, რაც ყველაზე უფრო ცუდია, შესაძლებელია იყოს აი მონაცემების ჰაკერის მიზნებისთვის გამოყენება, ძალიან ჩვეულებრივად დარკნეტში იყიდება პირადი მონაცემები, პერსონალური მონაცემები, სადაც სულაც არ არის გაპიროვნებული, სულაც არ არის მნიშვნელოვანი ეს მონაცემები ან როგორც ირიძის არის თუ მარიამის, ხო? მონაცემები უბრალოდ იყიდება 50,000 ადამიანის ID, ვთქვათ, ან სადაზღვეო პოლისის ნომრები, ასე შემდეგ და ჩვეულებრივ შემდგომ გამოიყენება დანაშაულებრივი მიზნებისთვის. ამ ტიპის დანაშაულის მთელი ვერაგობა ის გახლავთ, რომ პიროვნება მხოლოდ მაშინ იგებს არალეგალურად გამოყენებას, როდესაც პროკურატურა მიიწვევს ან სამართალდამცავი ორგანოები და კითხავს, რომ მისი ID-თი ვთქვათ არის რაღაც გარკვეული საბანკო თაღლითობა ან ვთქვათ სხვა ტიპის უკვე ჩვეულებრივი ფინანსური დანაშაული გამოწვეული. ცნობილია, რომ მსგავსი კიბერშეტევების ფონზე მსოფლიოს ეკონომიკას შესაძლოა 121 მილიარდზე მეტი დაუჯდეს, ანუ მსოფლიოს ეკონომიკას. აი რას უნდა ველოდოთ მომავალში გარდა იმისა, რომ ძალიან დიდ ფინანსურ კრიზისამდე მიგვიყვანს ეს კიბერშეტევები? ზოგადად კიბერდანაშაული თანამედროვე მსოფლიოს და შესაბამისად თანამედროვე ბიზნესის სერიოზული პრობლემა გახლავთ. ეს არის საერთო პასუხისმგებლობა, ვერც ერთი სახელმწიფო და მით უმეტეს ვერც ერთი ბიზნესი ცალკე აღებული ამას ვერ გაუძღვება. რამდენიმე მიმართულებით უნდა წარიმართოს მუშაობა, მიმდინარეობს კიდევაც ამ თვალსაზრისით და საქართველომაც ფეხი უნდა აუწყოს. პირველი ეს გახლავთ, რა თქმა უნდა, ტექნიკური უზრუნველყოფა კიბერუსაფრთხოების, მაგრამ მრავალმილიონიანი ტექნიკური საშუალებების პირობებშიც კი თუ ბიზნესის თანამშრომელი და პირველ რიგში მენეჯმენტი არ არის შესაბამისი ცოდნით აღჭურვილი, შესაბამისი გაცნობიერებული უნარჩვევებით აღჭურვილი, თუ როგორ უნდა ვიმოქმედოთ სამსახურებრივ ქსელებთან, როგორ უნდა ვიმოქმედოთ სენსიტიურ ინფორმაციასთან, თქვენ ალბათ ძალიან
კარგად მიადენოთ თვალყური, რომ თავად ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო ორგანოებიც კი ხდებიან კიბერთავდასხმის მსხვერპლი და ხშირად ამის წინააღმდეგ არ არსებობს იარაღიც. თქვენ წარმოიდგინეთ, რა მდგომარეობაში ამცირე და საშუალო ბიზნესი, რომელსაც შეზღუდული რესურსებით, მათ შორის შეზღუდული ადამიანური რესურსებითაც კი უწევს აღნიშნულთან გამკლავება. პირველი პრობლემა ასევე ის გახლავთ, რომ ჰაკერი ან ჰაკერული დაჯგუფება არასდროს არ ირჩევს პიროვნების მიხედვით, თქვათ, თავდასხმის ობიექტს. იგი ანუ მიზანმიმართული შეტევები მხოლოდ 5-10%-ს წარმოადგენს. პირველ რიგში ისინი ეძებენ სისუსტეს და აი ამ სისუსტიდან მოაქვთ ინფორმაცია. შესაბამისად, ცხადია, ქართული ბიზნესის სისუსტე გაცილებით უფრო მეტია, ვიდრე თქვათ, უფრო განვითარებული ქვეყნის, როგორც გახლავთ, თქვათ, გნებავთ იაპონია, გნებავთ ჩრდილოეთ ევროპის ქვეყნები, ბალტიის ქვეყნები და ასე შემდეგ. როგორია თქვენი რეკომენდაციები, რა უნდა გააკეთოს როგორც მცირე ასე მსხვილმა ბიზნესმა, ქართულმა ბიზნესმა? პირველ რიგში რასაკვირველია, აუცილებელია მენეჯმენტმა ზუსტად გაიცნობიეროს, რომ კიბერუსაფრთხოება ზუსტად ისეთივე რისკია, როგორც სხვა რისკი და ზუსტად ასევეა საჭირო მისი მენეჯმენტი, როგორც სხვა რისკების მენეჯმენტი. სხვა რეკომენდაციებთან ერთად უაღრესად მნიშვნელოვანია კიბერუსაფრთხოების, ასე ვთქვათ, კიბერჰიგიენის ტრენინგების დანერგვა ბიზნესში, რომ თანამშრომელი მზად იყოს. ახლა ძალიან მიღებულია, ვთქვათ, უამრავი ისეთი შეცდომა, რომელიც ბიზნესისთვის შეიძლება უზარმაზარი თანხებიც დაჯდეს, იგივე ჩვენი მობილური ხელსაწყოების დატენვას და ბიზნეს ქსელში, იგივე ფიშინგთან ბრძოლა არ არის საქართველოში იმ დონეზე, რა დონეზეც უნდა იყოს. მეორე მხრივ მედიის როლიც ძალიან მნიშვნელოვანია ამ თვალსაზრისით, რადგან მედიაშიც რაც უფრო ხშირად იქნება გაჟღერებული კიბერჰიგიენის ზოგადი წესები, ბიზნესისთვის უფრო ადვილი დასანერგი იქნება ეს ყველაფერი და თუ თანამშრომელი სწორად არის აღჭურვილი სწორი ცოდნით, სწორი უნარჩვევებით, ის შეიძლება იყოს არა ყველაზე სუსტი წერტილი, ვთქვათ, ბიზნესში, როგორც ეს დღესდღეობით არის მიღებული, არამედ თავდაცვის ერთ-ერთი სერიოზული ზღუდე ტექნიკურ საშუალებების მხარდამხარ. ძალიან დიდი მადლობა ინფორმაციისთვის და რეკომენდაციებისთვის. ანდრო გოცირძე, ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოს კიბერუსაფრთხოების კონსულტანტი იყო ჩვენთან სტუმრად და საუბრობდით კიბერუსაფრთხოებაზე. გამომდინარე იქიდან, რომ ქვეყანაში კიბერსაფრთხეები გაუმაგებულია. მადლობა მარიამ ადამიანს და მის სტუმარს საინტერესო საუბრისათვის და ამ თემის სრულად მიმოხილვისათვის. ჩვენ მცირე სარეკლამო პაუზა გველოდება წინ და რამდენიმე წუთში გებრუნდებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
რა მნიშვნელობა აქვს ეკლესიას პოლიტიკაში და პოლიტიკას ეკლესიაში ეს ქართველებს არ გვესწავლება. ამჯერად მსოფლიო როგორც ასეთი ეკლესიის თემით კონკრეტული გადაწყვეტილების გამო დაინტერესდა. დაძაბული თვეების შემდეგ სიახლეებია რუსეთის მართლმადიდებელი ეკლესია კონსტანტინოპოლის საპატრიარქოსთან ევქარისტიულ კავშირს წყვეტს. ეს ნაბიჯი უკრაინის ეკლესიისათვის ავტოკეფალის მინიჭების საკითხზე კონსტანტინოპოლის ეკლესიის გადაწყვეტილებას მოჰყვა. უფრო კონკრეტულად რუსეთის მართლმადიდებელი ეკლესიის საგარეო ურთიერთობათა განყოფილების უფროსმა მიტროპოლიტმა ილარიონმა 15 ოქტომბერს მინსკში რუსეთის ეკლესიის სინოდის ხსოვნის შემდეგ გამოაცხადა, რომ მიღებულია გადაწყვეტილება კონსტანტინოპოლის საპატრიარქოსთან ურთიერთობის მთლიანად შეწყვეტის შესახებ. კონსტანტინოპოლის წმინდა სინოდმა ეკლესიის წიაღში დაბრუნებულად ცნო უკრაინის ეკლესიის მეთაურები და თავად ეკლესია აღადგინა კიევში საკუთარი მმართველობა და კანონგარიშად გამოაცხადა მოსკოვის საპატრიარქო უკრაინის ტერიტორიაზე. შესაბამისად ეს იყო მიზეზი მოკლედ იცვლება ჩემო მეგობრებო პოლიტიკა და არა მხოლოდ ეკლესიის პოლიტიკა, მსოფლიო იცვლის ფერს, ანიშნებზეა საუბარი ამ ფერისცვალების იტყვის ადამიანი, რომელიც არ იცვლება. ზუსტად ისეთია თქვენთვის, ჩვენთვის და ყველასთვის, როგორც იყო ყოველთვის. უკა პეტრიაშვილს უთმობ ეთერს და ის საერთაშორისო მიმოხილველი სტატუსით Forbes-ის და BMG-ის არის ჩვენთან ერთად წარმოდგენილი და ეს არის მსოფლიო როგორც ასეთი. მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, მოგესალმებით ჩვენს მაყურებელს. რეალურად მართლაც ძალიან მაღალი დუღილის ტემპერატურა არის, როგორც სამეზობლოში, ისე საახლობლოში, ისე სამართლმადიდებლოში და ისე საახლობლო კარგი. სამეფოებში და ევროპებში და ყველგან ირგვლივ არის ესე. ანუ ჩვენც არ ჩამოვრჩებით ამ ტემპერატურას. დუღილს, ესე ვთქვათ, ფერისცვალებას და ასე შემდეგ, მაგრამ სად უფრო მაღალი ტემპერატურა ამაზე ჩვენი დღევანდელი მიმოხილვის მერე თავად შეუძლია განსაჯოს ჩვენმა მაყურებელმა. როგორც აქ აღინიშნა აბსოლუტურად სწორად, სრულიად ესე ვთქვათ, მოხდა წყვეტა ევქარისტიულ კავშირის რუსულ მართლმადიდებლურ ეკლესიასა და მსოფლიო მართლმადიდებელ სამყაროს შორის. არის ესეთი მოსაზრებაც ისე თუ ჩაუყვებით, ეხლა მე არა ვარ ამ სპეციალისტი, მაგრამ რაღაცა სექტანტიზმისკენ მიდის რუსული მართლმადიდებელი ეკლესია, თუ სრულ იზოლაციას მოახდენს საერთოდ დანარჩენი მართლმადიდებლური სამყაროსგან, მათ უკვე აუგზალეს თავის მრევლს ათონის მთაზე მოსალოცად ასვლა, უკვე შეწყდა ყოველგვარი კომუნიკაცია და ყოველგვარი ურთიერთობა. ეხლა არის მნიშვნელოვანი მოლოდინი იმისა, თუ რა იქნება მსოფლიო სინოდის სხვა წევრების როგორი იქნება პოზიცია განსაკუთრებით საბერძნეთის, განსაკუთრებით კვიპროსის, როგორც ჩანს, მაინც რაღაც გარკვეული იმედები აქვთ რუსეთის მართლმადიდებელ ეკლესიაში და არა მხოლოდ ეკლესიაში, იქაც განუყოფელი ნაწილია, სრულიად შერწყმული არის სახელმწიფო ხელისუფლება, სახელმწიფო მანქანა, აპარატი, უშიშროების ეს რეჟიმი, რუსული რეჟიმი და ქაური მართლმადიდებელი ეკლესია. ერთ-ერთი ინსტრუმენტიც არის, ხო მგონი რუსული საგარეო პოლიტიკის და არა მხოლოდ მნიშვნელოვნად შეიძლება ეს მნიშვნელოვნად შეიძლება ეს ითქვას. 11 ოქტომბერს იყო გადაწყვეტილება, რომელიც მიიღო მსოფლიოს პატრიარქმა და 12 ოქტომბერს უკვე გაიმართა რუსეთის უშიშროების საბჭოს ხდომა, სადაც მოწვეული იყვნენ ძალოვანი მინისტრები, შესაბამისი სამსახურების ხელმძღვანელები და განიხილება ძალიან სერიოზულად ასეთი მიდგომა, რომ არსად არ დავაჩაგრინებთ ჩვენს მართლმადიდებლებს, ადრე თუ იყო რუსულ ენოვანები, ეხლა არ დავაჩაგრინებთ ჩვენს მართლმადიდებლებს, თუ კი იქნება რაიმე ნიშნები იმისა, რომ მათ გამოდევნიან უკრაინის ტერიტორიაზე არსებულ რუსული მართლმადიდებლური ეკლესიიდან, ჩვენ მათ ყველგან დავიცავთ. რეალურად რომ თქვათ რუსული სამყაროს, ამ რუსკი მირის ნგრევა და რღვევა ხდება, ვერ შედგა მათი ვერც ერთი რომი, ესე ვთქვათ და რეალურად ამ სამყაროს ნგრევის შედეგად არა იმდენად რუსული მართლმადიდებლური ეკლესიის, არამედ ზოგადად რუსეთის ხელისუფლების კრემლის რეჟიმის ძალიან სერიოზული კიდევ ერთი დისკრედიტაცია ხდება, მისი იმიჯის დაზიანება ხდება. ამიტომაც არის სერიოზული მოსაზრებები იმასთან დაკავშირებით, რამდენად საფრთხის მატარებელია. პენსიების საკითხმა შიდა ძალიან სერიოზული ვარნა გამოიწია, ეხლა თუ ეს და ეს მივა აქამდე
სამოსის გადაცემა პრაქტიკულად დროის ამბავია რეალურად უკრაინული მართლმადიდებლური ეკლესიისთვის რუსეთს დაუდგება წინ ძალიან სერიოზული არჩევანი. უკრაინისთვისაც მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება იყო, პოროშენკომაც პოლიტიკურ კონტექსტში ისაუბრა, უსაფრთხოებაზე გაავლო პირველ რიგში აი ამ გადაწყვეტილების შემდეგ. ხაზმა უნდა აქაც არ განშორებულა ერთმანეთისგან უკრაინის ხელისუფლება, უკრაინის პრეზიდენტსაც თავისი არჩევნები აქვს, თავისი გადაწყვეტილებები აქვს, მისაღები და განსახორციელებელი. უბრალოდ მე მგონია, რომ ცივილიზებული სამყაროს დისტანცირება ხდება ცივილიზებული სამყაროსგან ყველაფერი რუსული სამყარო განიცდის აი თავის ძალიან სერიოზულ კრიზისს მიდის ამ თვით იზოლაციაში აქ არანაირად მინსკში ამის ჩატარება არც ერთ შემთხვევაში არ ნიშნავდა რომ გაფართოებას გეოგრაფიის ეხლა იქ არის სრული კონტროლი ადგილობრივ მართლმადიდებლურ ეკლესიაზე მაგრამ რეალურად უკრაინაში ეს ბატონობა ეს ეპოქა შეიზღუდა როგორც მინიმუმ და დასრულდება. ჩვენ თუ გავაფართოვებთ გეოგრაფიას, პრინციპში ამერიკაში შეგვიძლია გადავიდეთ ამავდროულად და იქ პასტორის გათავისუფლება, ტრამპის და თურქეთის ურთიერთობა. ვიზავების გეოგრაფია მოიაზრებთ რელიგიის და პოლიტიკის მას არა მხოლოდ მართლმადიდებლურ სამყაროში, ძალიან ნიშანდობლივი იყო როგორ იბრძოლა რეალურად ამერიკის დონალდ ტრამპის ადმინისტრაციამ მასაც აქვს წინ უფრო ახლოს უფრო სწრაფად ყველაზე სწრაფად ჩვენ მაგრამ ჩვენს მერე არის ამერიკა და მერე არის მთელი დანარჩენი სამყარო არჩევნები შუალედური არჩევნები მისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამერიკელი პასტორის გათავისუფლება მისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო რომ ის 6 ნოემბრამდე მოხდა მისი სახში დაბრუნება და ამისათვის მან ყველაფერი გააკეთა სანქციების ძალიან სერიოზული შერყევით თურქეთის ეკონომიკის, თურქეთის ეროვნული ვალუტის და ეს მართლაც საბოლოო ჯამში გაათვითცნობიერა თურქეთის ხელისუფლებამ და როგორ შეთანხმდნენ და რა განვითარებები იყო იქაც სასამართლო მიიღო გადაწყვეტილება ის მიუსაჯა რაც მოიხადა ესე ვთქვათ სახში შინაპატიმრობით ამ პასტორმა და რეალურად მაინც აი უკვე ის დაბრუნდა სახში სენტ-ენდრიუს ბაზიდან ის გაემართა თეთრ სახლში და აღავლინა ესე ვთქვათ პირველი წირვა ლოცვა აღავლინა პრეზიდენტის თანდასწრებით და ჩვენ შეგვიძლია ვიხილოთ მე მგონი რა იყო პირველივე შეკითხვა ამერიკის პრეზიდენტის ამ წირვის მოკლე წირვის ესე ვთქვათ და ლოცვის აღვლენის შემდეგ შეიძლება კითხვა დაგისვათ ვის მიეცით ხმა არჩევნებზე პასუხი ისედაც ვიცოდი ნამდვილად შემიძლია გითხრათ რომ მთელი წინააღმდეგობების მთელი სირთულეების გათვალისწინებით PR-ში კამპანიის წარმოებაში დღეს ძალიან ცოტა თუ ყავს ბადალი ესე ვთქვათ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტს უკვე 100 მილიონი დოლარის ესე ვთქვათ ფანდრაიზინგი მოახერხა 2020 წლისთვის უსწრებს შინაურებს გარეულებს რესპუბლიკელებს დემოკრატებს სუყელას უსწრებს აქედან გამომდინარე და მიუხედავად მთელი იმ სირთულეებისა რომელიც მისდა მოულოდნელად ხდება მას გზაზე. ეს სირთულეები ახლა რეალურად ყველასთვის მთელი მსოფლიოს ყურადღების ცენტრშია 24 საათიან რეჟიმში. ეს ეხება საუდელი ჟურნალისტის და პუბლიცისტის ბედიღბალს ფაქტიურად ალბათ ყველასთვის უკვე ცხადია რომ ის არის გარდაცვლილი ასევე 99%-იანი სიზუსტით უკვე შეიძლება ითქვას რომ ის არის მოკლული ეხლა არის ყველაფერი დამოკიდებული იმაზე თუ რა დოზით აიღებს პასუხისგებლობას საუდის არაბეთის სამეფო ოჯახი და რა დოზით მოახდენს რეაგირებას დასავლეთ სამყარო. აი ეს ნაწილი საინტერესო არის პრინციპში ამ თემაზე საუბრისას სულ ამბობდნენ რა რეაქცია ექნება შეერთებულ შტატებს. ტრამპმაც გააკეთა პრინციპში განცხადება რომ მისთვის ეკონომიკური ასპექტები მნიშვნელოვანია და ისედაც პოლიტიკური ურთიერთობა საუდის არაბეთთან თვლით თუ არა რომ შეიძლება შეიცვალოს რაიმე ისე
რადიკალურად თუ არა მცირედით მაინც. მე მაინც მგონია რომ რადიკალური ცვლილება არ იქნება. მე ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი უკვე მიემართება ანკარის კენტრს, სადაც თურქეთის ხელისუფლებასთან გამართავ შეხვედრებს. მანამდე ის შეხვდა მეფეს და მემკვიდრე პრინციპში, რომელიც არის რეალურად მართველი და ის აღასრულებს მმართველობას. და პომპეო მიიღო ყველასგან მიიღო რწმუნება, რომ ჩატარდება მაქსიმალურად გამჭვირვალე გამოძიება და ვინც დასაჯელია, ვინც არ უნდა იყოს დასაჯელი, ყველა დაიჯება რა თანამდებობაზეც არ უნდა იყოს ის. გარკვეულწილად უკვე ვრცელდება ინფორმაციაც, რომ მზად არის საუდის სამეფო ოჯახი, საუდის არაბეთის სამეფო ოჯახი ასეთი აღიარებითი განცხადება გააკეთოს, რომ მოხდა არაკანონიერი დაკითხვა ჯამალ ხაშოგის საუდის არაბეთის საკონსულოში სტამბულში, რასაც შემდგომ მოყვა მისი მოულოდნელი გარდაცვალება. უბრალოდ აქ არის ძალიან სერიოზული დიდი სირთულეები და პრობლემა ამ საქმეში. როგორც ჩანს, გახვეული არის საუდის არაბეთის კონსული სტამბულში, რომელმაც გამომძიებლების ჯგუფის ჩამოსვლამდე დატოვა თურქეთის ტერიტორია. არ არის ჯერ აღმოჩენილი ცხედარი თუ ეს არის მოკლული, არ არის აღმოჩენილი, არის საუბარი იმაზე, რომ შეიძლება იყოს დანაწევრებული. მაგრამ კიდევ ერთხელ უბრუნდები, აქ არის ორი ფუნდამენტური საკითხის ესე ვთქვათ ჯახი. ეს არის ადამიანის უფლებები, ეს არის ადამიანი როგორც ასეთი ღირებულება და ეს არის დიდი ეკონომიკა და ურთიერთობები სახელმწიფოებს შორის. მე არ მინდა ვთქვა, რომ მორალურ ლიდერობაზე მსოფლიოში ამერიკის შეერთებული შტატები ვარ სიტყვის, მაგრამ ასევე შემიძლია ცხადად გითხრათ, რომ თვითონ დონალდ ტრამპიც არ აპირებს ვარის თქმას იმაზე, რაც არის მიღწეული საუდის არაბეთის ხელმძღვანელობასთან სამხედრო შეიარაღებაზე. მანდ ეშმაკურად თქვა, რომ ამ საუდის არაბეთიდან მისაღებ თანხებზე უამრავი ადამიანის სამსახური არის დამოკიდებული. პირდაპირ გააცხადა ადამიანების ბედით. რა თქმა უნდა, ეს მან რა თქმა უნდა ისევ გაითვალისწინა კამპანიის ეს მიმდინარეობა და ისაუბრა იმაზე, თუ რა ურთიერთკავშირში არის ამერიკის ეკონომიკა, ამერიკის ოჯახების კეთილდღეობა და ის კონტრაქტები, რომელიც აქვს მას გაფორმებული და მოლოდინი აქვს საუდის არაბეთთან. ამის ვიდეო ჩვენ შეგვიძლია ასევე რომ ვიხილოთ ABC-თვის მიცემულ ინტერვიუში, რომელიც ძალიან საინტერესო იყო ბევრი თვალსაზრისით. რა ნაბიჯების გადადგმას აპირებს, თუ კი მათის გააკეთეს, გაამკაცრებს თუ არა სანქციებს? ისინი ძალიან მტკიცედ უარყოფენ ამ საქმეში რაიმე მონაწილეობას. ფიქრობ ძალიან მალე გვეცოდინება ყველაფერი. რაც შეეხება სენატორთა მოწოდებას სანქციების დაწესების შესახებ. გააჩნია რა სანქციები იქნება. მათთვის იარაღის მიწოდების თაობაზე გარიგება ყველას უნდოდა. რუსეთსაც, ჩინეთსაც, მაგრამ ეს ჩვენ მივიღეთ. დასჯის სხვა გზებიც არსებობს, თუმცა თავად დასჯა საკმაოდ მკაცრი სიტყვა. პრინციპში სრულად გასცა იმ ყველა კითხვას პასუხი, რაზეც 61% საუდის არაბეთის სამხედრო შესყიდვების დაკონტრაქტებული არის ამერიკის შეერთებულ შტატებთან, 23% არის დიდ ბრიტანეთთან. ამერიკის შეერთებული შტატები და დიდი ბრიტანეთი არიან მოკავშირეები კოალიციაში, ისევე როგორც საფრანგეთიც და სხვა ქვეყნებიც იემენში მიმდინარე სამხედრო ოპერაციასთან დაკავშირებით. ყველა ნომერ პირველი შემსყიდველი არის სამხედრო შეიარაღების დღეის მდგომარეობით. პირველ სამეულში არის ნავთობის წარმოები და მოპოვების და ექსპორტის თვალსაზრისით და ასევე პირველი მოკავშირე არის რეალურად ევროპელებისაც და ამერიკელებისაც ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლაში. პოლიტიკურადაც ირანის ვიზავად შეგვიძლია საუდის არაბეთს. შესაბამისად ერთმნიშვნელოვნად ესე ვერავინ ვერ იტყვის, თუმცა ამას იყენებს ოპოზიცია, დემოკრატები ამას კარგად იყენებენ და დონალდ ტრამპმა პარალელიც კი გაავლო ბრედ კავანოს დონის ტემპერატურაზე აწევასთან, რომ ესეც ისეთივე დონეზე აიყვანეს, როგორც იყო ბრედ კავანოს საკითხი.
რომ გადავინაცვლოთ აქედან ევროპაში დღეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ დიდი ბრიტანეთი ვახსენეთ და დიდ ბრიტანეთს და ევროკავშირს ბევრი დრო არ რჩება დღეს და ხვალ იქნება სამიტი ევროკავშირის ასეთი სამიტი შესაძლებელია კიდევ გაიმართოს ნოემბერში და გაიმართოს დეკემბერში შეგახსენებთ რომ 29 მარტს რეფერენდუმის გადაწყვეტილების შესაბამისად ბრიტანეთმა უნდა დატოვოს ევროკავშირი საკითხი რაზეა აქაც ძალიან სერიოზულია არა მხოლოდ ეკონომიკური საკითხი არის აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი პოლიტიკური საკითხიც გაივლება თუ არა საზღვარი ირლანდიასა და ჩრდილოეთ ირლანდიას შორის ეს იქნება ყველაზე მთავარი განხილვის და მსჯელობის საკითხი გუშინ ტერეზა მეი წარდგა თავის პარლამენტის წინაშე მისმა კაბინეტმა და მისმა გუნდმა მხარი დაუჭირა იმ წინადადებებს რომელიც უნდა გაახმიანოს ევროკავშირის ლიდერებთან და წევრი ქვეყნების და უშუალოდ ევროკავშირის ლიდერებთან ტერეზა მეიმ დღეს თუმცა დონალდ ტუსკი ევროკავშირის საბჭოს პრეზიდენტი აცხადებს რომ მარტო ოპტიმიზმი საქმეს არ კმარა მარტო კეთილი განწყობა საქმეს არ კმარა დღეს იმის განცდა რომ იქნება გარღვევა ამ სამიტზე ნამდვილად არ არის დღეს უნდა მოვისმინოთ ჩვენ კონკრეტული წინადადებები რომელსაც მივიღებთ თუ ან არ მივიღებთ დიდი ბრიტანეთის ხელმძღვანელობიდან შეგვიძლია ამ ნაწილში თქვათ რომ ეს პროგრესი მაინც ნელა მიდის ხო ანუ დაგეგმილი მსგავსი ტემპები არ არის და სულ პრობლემატურად არის ანუ რამდენად მოესწრება ასე ვთქვათ ეს ბრექსიტის სრულფასოვანი დასრულება კითხვის ნიშნის ქვეშ არ არის ნამდვილად დღეს ცხადი გაიჭედა ირლანდიაში უპირველესად უნდა ითქვას გაიჭედა ეს საკითხი და ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები იმიტომ რომ ძლივს მიღწეული ირლანდიაში მშვიდობა ამდენი წლების მანძილზე ეხლა კიდევ ახალი რაღაცა ჩეკპოინტების საზღვრების გავლებით იქ შეიძლება პოლიტიკური და იქაც სხვათა შორის რელიგიური დაპირისპირების ისევ ახალი კერის გაღვიძების საფუძველი შეიძლება გახდეს ამიტომ მტკივნეულ ხაზებზე უწევს ძალიან ფაქიზი არის ეს თემა ძალიან მტკივნეული აქაც ისევე როგორც ბევრ სხვა ადგილას რუსეთის ჩარევა ამ რეფერენდუმში ძალიან დიდი კითხვის ნიშნის ქვეშ არის უბრალოდ ბევრი კითხვები არსებობს ამასთან დაკავშირებით და სერგეი ლავროვმაც განაცხადა სულ ცოტა ხნის წინ რომ ევროსაბჭოდან გაგდებას არ დაუშვებს რუსეთის ის თვითონ დატოვებს რუსეთი თავად დატოვებს თუ არ შეიცვლიან გადაწყვეტილებას და იმუქრება აშანტაჟებს ესე ვთქვათ საწევროს გადახდის შეჩერებით ევროპის საბჭოს ძალიან კარგია რომ ეს რეზოლუცია არ გავიდა და იმედი მაქვს რომ არც გავადა თუ სწავლენ ერთმა შორს დავიდნენ თემის გარეშე წარმოუდგენელია ბუკვას გაშვება მინდოდა მაგრამ არ ვიცოდი ამ თემაში გუშინდელი ამბავია კი ნამდვილად ნიკოლ პაშინიანმა შეასრულა პირობა რომელიც ჯერ კიდევ 2 ოქტომბერს ღიად განაცხადა როიტერსი ადასტურებს რომ ნიკოლ პაშინიანი სომხეთის პრემიერ-მინისტრი გადადგა დაკავებული თანამდებობიდან და იქვე იძლევა გარანტიას ეს მან ტვიტერზეც დაწერა რომ სომხეთში ჩატარდება სუპერსამართლიანი არჩევნები და ეს დერბი მან ღიად გამოაცხადა ეს კვირა ჩვენ პაშინიანს რო იტყვიან ესე ზარვიანად კარგად დავუთმეთ კი რა თქმა უნდა რა ფენომენთან გვაქვს საქმე მისი სახით ბუკა აშკარა სიახლე არის ერთნიშნულოვნად სიახლე არის ის ახალი არატრადიციული სომხეთის პოლიტიკური ისტაბლიშმენტისთვის მეთოდებით ვიხილეთ ახალი წინდების წყვილი კანადის პრემიერ-მინისტრთან ცეკვა თამაში მოლხენა საფრანგეთის პრეზიდენტთან მეუღლესთან ასე შემდეგ გარდა ამისა სხვათა შორის იყო ადრე გიორგის ბლოგი რისი შეცვლა მოასწრო ამასობაში რისი გაკეთება მოახერხა და მოასწრო სომხეთში პარლამენტში არსებულმა პოლიტიკურმა ძალებმა იფიქრეს რომ რაღაც არ ვიცი ოღონდ რატო იყვნენ ესეთი გულუბრყვილოები რომ რაღაცას უცებ შეცვლიდნენ ჩუმჩუმად და ვეღარ მოახერხებდა ის ამ ვადამდელი
საპარლამენტო არჩევნების ჩატარებას, პაშინიანმა ეგრევე გამოიყვანა ქუჩაში ისევ ათეულ ათასობით ადამიანი და დაუმტკიცა, რომ მასთან ჭიდაობას რეალურად ამ პოლიტიკური ძალებისთვის, სარგიციანის ეგრეთ წოდებული ყარაბახული დაჯგუფების, ესე ვთქვათ, მასთან ჭიდაობას აზრი არ ქონდა, მან მოილაპარაკა იქვე ყველაზე გავლენიანთან, შეძლებულ და მდიდარ გაგիկ ცარუკიანთან და მოაწერა მემორანდუმს ხელი, ასევე იქ არის სხვა პოლიტიკური უფრო უმცირესობაში იყვნენ პოლიტიკური ძალები და ბოლოს ის რესპუბლიკური პარტიაც, რომელიც აქამდე იყო ხელისუფლებაში, დათანხმდა, რომ არ წარმოადგენს თავის კანდიდატურას პრემიერის პოსტზე და ძალიან მაღალი ალბათობით დეკემბერში იქ ჩატარდება საპარლამენტო არჩევნები, შეიცვლება შიდა ძალთა ბალანსი. პაშინიანის სასარგებლოდ ერთმნიშვნელოვნად უნდა ითქვას, რომ ის ცდილობს ჩაატაროს რაღაც გარკვეული მნიშვნელოვანი რეფორმები ქვეყნის შიგნით, მას ამისთვის პარლამენტის ხარდაჭერა სჭირდება, მაგრამ დიდი გეოპოლიტიკური და საგარეო პოლიტიკური ცვლილებების მოლოდინი მე პირადად ჯერ არ მაქვს, იქნება დოზირებული ურთიერთობების გაღრმავება, ძალიან კარგი საგარეო საქმეთა მინისტრი ყავთ ევროკავშირთან, იქნება რაღაცა თანამშრომლობის ფორმების ძიება, ფრანკოფონიური პროგრესი სახეზე არის, ცეკვა თამაშით და ასე შემდეგ და წარმატებებს უსურვებს მათ, როგორც ესე ვთქვათ, აი მე მინდა ვთქვა, რომ მოვა ჩვენი ჟამიც, როდესაც ტანგოსაც ვიცე აგითის დავაგვირგვინებთ ჩვენს ერთ-ერთ მსოფლიო როგორც ასეთს. ესე იქნება ზუსტად. მადლობა ბუკა პეტრიაშვილს. ძალიან საინტერესო მიმოხილვისთვის, სუპერ საინტერესო ბლოკი გამოვიდა. მადლობა BMG-ს და Forbes-ის საერთაშორისო მიმოხილვას, პოლიტიკურ მიმოხილვას. მისი ბლოგი წაიკითხეთ, დილით კი შემოგძახეთ ეს ამბავი, მაგრამ საოცარი ამბავია, საერთოდ ჩალაგებული არის ბუკას ბლოგები და უკვე თავისი მიმდევრები ყავს და რა სექტა ტომი რაც გინდა დაარქვეს. აი, როდის დაიდება? წერენ ხოლმე Forbes-ზე. თანამედროვე ენაზე რომ ფოლოვერები არის, ჩვენ ენაზე ესია რა. ამის მერე ამ საერთაშორისო პოლიტიკაზე და მსოფლიოზე საუბრის შემდეგ 1 საათი ქალბატონებო და ბატონებო დაეთმოვა მთლიანად ეკონომიკას. ჩვენ ვისაუბრებთ პარლამენტის ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის თავმჯდომარესთან რომან კაკულია გვეწევა და ასევე ეკონომიკის სამინისტროს წარმომადგენელი მარიამ ქაცარავა იქნება რამდენიმე წუთში საქმიანი დილის სტუმარი. ეხლა კი დადგმით პოლიტიკური რეკლამით. ნაწილი ფასიანია, ნაწილი უფასო. პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარის ირაკლი კოვზანაძის განცხადებით ეროვნული ბანკის ახალი ვიცე-პრეზიდენტის კანდიდატურასთან დაკავშირებით კომიტეტის წევრები იქნებიან პრინციპულები, ჩვენ ვიქნებით პრინციპულები, რომ არ იყოს რაიმე გადახვევა, იმიტომ რომ ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტი განსაკუთრებით იმ მიმართულებით, სადაც ზედამხედველობა უნდა იყოს უმაღლესი კლასის სპეციალისტი, ეს განაცხადა ირაკლი კოვზანაძემ. მისი თქმით, კომიტეტის და პარლამენტის კომპეტენცია ვრცელდება ეროვნული ბანკის უმაღლეს მენეჯმენტზე, პრეზიდენტსა და ვიცე-პრეზიდენტებზე და მათ რამდენიმე კვირაში მოუწევთ ახალი ვიცე-პრეზიდენტის არჩევა, კანდიდატს საკანონმდებლო ორგანოს საქართველოს პრეზიდენტმა უნდა წარუდგინოს. საქმე შევახსენოთ მაყურებელს, რომ მოქმედმა ვიცე-პრეზიდენტმა მურთაზ კიკურიამ თანამდებობიდან წასვლის შესახებ განცხადებით უკვე მიმართა პარლამენტის თავმჯდომარეს, მას უფლებამოსილება 1 ნოემბრიდან შეუწყდება, იქამდე კი ყოველდღიურ რეჟიმში აბსოლუტურად დამაჯერებლად არის წარმოდგენილი ეროვნული ბანკის სახელით შეხვედრებზე. ვიდრე კიდევ ერთად შეგახსენებთ, რომ პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტი ვახტანგ ბურკიაშვილის აღმასრულებელი დირექტორის თანამდებობაზე დანიშნვასთან დაკავშირებით ეროვნული ბანკისგან ინფორმაციას ითხოვს. ამაზეც კოვზანაძემ განაცხადა, ვთხოვ ეროვნული ბანკის პრეზიდენტს მოგვაწოდოს ინფორმაცია ამ დანიშნვასთან დაკავშირებით, მიუხედავად იმისა, რომ ეს პარლამენტის კომპეტენცია არ არის, რა პროცედურები ჩატარდა. ეს ეროვნული ბანკის შიდა კომპეტენცია იყო თუ საჯარო სამსახურის კანონიდან გამომდინარე. როგორც არ უნდა იყოს, მოგვაწოდეთ ინფორმაცია, ასეთი გზავნილი აქვს საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარის ირაკლი კოვზანაძეს, ეს რაც ეხება პარლამენტს, თუმცა ახლა უკვე სხვა თემაზე ვინაცვლებთ და უფრო აღმასრულებელი ხელისუფლებისკენ ანაშენი წარდგენის დროა. აუცილებლად ენერგოეფექტურობის შესახებ კანონპროექტი და სტრატეგია იყო გუშინ ეკონომიკის მინისტრის მოადგილის მხრიდან ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის ტექნიკური დახმარების პროექტის
სოფლის ფარგლებში შეხვედრაზე განხილული. მინისტრის მოადგილემ ამ გამოსვლაში ერთ-ერთი მთავარი აქცენტი ინდუსტრიასა და საყოფაცხოვრებო მეურნეობაში ენერგოეფექტურობის პროგრამის განხორციელებით წარმოქმნილი დანაზოგის ეფექტურ მოხმარებასთან დაკავშირებით გააკეთა. თავად ენერგოეფექტურობის შესახებ კანონპროექტი, რომელიც ევროპელ კონსულტანტთა დახმარებით მომზადდა, წლის ბოლომდე პარლამენტს განსახილულად უნდა წარადგინოს. სწორედ ამ კანონპროექტზე ვისაუბრებთ ჩვენ სტუმართან, რომელიც საქმიანი სტუდიაში უკვე შემოგვიერთდა. მარიტა არაბიძე, ეკონომიკის სამინისტროს ენერგეტიკული პოლიტიკის დეპარტამენტის უფროსის მოადგილეა ჩვენთან ერთად. მოგესალმებით, დოკუმენტის გადაგზავნა საკანონმდებლო ორგანოში ჯერ ველოდებით. თუ შეგვიძლია და დღეს რა შეგვიძლია ჩვენს მაყურებელს გაუზიაროთ, რაზეა დოკუმენტი, რა ცვლილებებს მოიცავს ის და პარლამენტთან რამდენად იყო კომუნიკაცია წინასწარ და ელოდებით თუ არა მათგან მხარდაჭერას ყველა იმ ცვლილებაზე, რომელიც ამ კანონპროექტში ჩადეთ. გასაკვირველი. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის და მე ძალიან მეხარია, რომ აი იმ საკითხზე, როგორც არის ენერგოეფექტურობა, რაღაცნაირად დღის წესრიგში არის და დიდი ინტერესი იჩენს, იმიტომ რომ ჩვენ ენერგოეფექტურობა ეს ხშირად საუბრობთ ხოლმე ენერგეტიკულ გარემოში, რომ ეს არის ენერგეტიკული დამოუკიდებლობის წინაპირობა, რომ მაქსიმალურად მოვახდინოთ ენერგიის დაზოგვა, სად და როგორ უკვე ამაზე ჩვეულებრივად ეს სტრატეგიული დოკუმენტები არსებობს და რომელშიდაც ეს არის ღონისძიებების სახით გაწერილი. მე სანამ კანონპროექტზე გადავიდოდი, აუცილებლად მინდა რომ 2 დღის სიტყვით ვთქვა ის საერთაშორისო ვალდებულებებიც, რაც ქვეყნებს გააჩნია, თუმცა არამც და არამც მე არ ვსაუბრობ იმას, რომ ეს ვალდებულებები მხოლოდ ვალდებულებისთვის უნდა შესრულდეს და ეს ვალდებულებები უნდა იყოს იმისთვის, რომ ჩვენ სადღაც დავუშვათ პლუსი ჩავიწეროთ. პირველი თქვენ იცით, რომ ჩვენ ასოცირებას მოვაწერეთ ხელი, ეს იყო 2014 წელს. ამის შემდგომ ჩვენ უკვე ვართ სრულუფლებიანი წევრი და უკვე ენერგეტიკული გაერთიანების სრულუფლებიანი წევრი უკვე გავხდით 2017 წლიდან, რაც იმას ნიშნავს, რომ ევროკავშირის დირექტივები, მათ შორის ენერგოეფექტურობა, ხშირად ვამატებთ ხოლმე განახლებადი ენერგიებს, იმიტომ რომ ეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის ამ ღონისძიებებთან ერთად, იმიტომ რომ გაცილებით უფრო კარგი ეფექტს ხედავთ. ეს არის სავალდებულოდ განსახორციელებელი, თუმცა აქაც ვამბობთ იმას, რომ ჩვენ დირექტივიდან პირდაპირ გადმოვიტანოთ კოპირება და არ გავითვალისწინოთ ჩვენი ქართული რეალობა, ესეც არ იგეგმება. პირველ რიგში გუშინდელი შეხვედრა, რომელზედაც თქვენ ბრძანეთ, აქ საუბარი იყო პირველად ენერგოეფექტურობის შესახებ კანონზე და არ შემიძლია რომ თქვენი სტუდიიდან კიდევ ერთხელ მადლობა ავთხრა ევროპის რეკონსტრუქციის ბანკს. მან შეძლო თავის საერთაშორისო და ადგილობრივ ექსპერტებთან ერთად მისი წინარე დოკუმენტის მომზადებაც, ეს გახლავთ ენერგოეფექტურობის პირველი ეროვნული ენერგოეფექტურობის სამოქმედო გეგმა. ეს არის საკმაოდ დიდი დოკუმენტი, რომელიც 2020 წლის ჩათვლით ჩვენ გვეუბნება ყველა სფეროში, ვინაიდან ეს დოკუმენტი 4 მნიშვნელოვან სეგმენტს ფარავს. ეს არის ინდუსტრია, ეს არის ტრანსპორტის სექტორი, ეს არის სრულიად ენერგეტიკა და ეს არის შენობების ნაწილი და უნდა ვთქვათ ისიც, რომ ჩვენთვის საქართველოსთვის ეს არის ახალი მიდგომები და ჩვენ მანამდე საკანონმდებლო სივრცეშიდაც არ ქონდა კონკრეტულად მინიჭებული კანონმდებლობა ენერგოეფექტურობის. ახალი პროექტი შეგვიძლია. თავარ კანონში, რომელიც ენერგეტიკის შესახებ იყო, იქ იყო ხოლმე რომ მოხდეს მაქსიმალურად ხელშეწყობა ენერგოეფექტური ღონისძიებების გატარების, თუმცა ეს რასაკვირველია საკმარისი არ იყო. და ვალდებულებები არ იყო არაფერი ვალდებულებების თემაზე გადავდივართ. რასაკვირველი ეს ვალდებულებაა. ეხლა თვითონ სამოქმედო გეგმიდან მინდა 2 სიტყვა გითხრათ და მე უკვე დავაკავშირო კანონის ნაწილი. სამოქმედო გეგმაში არის 44 მნიშვნელოვანი ღონისძიება. უნდა ვთქვათ ისიც, რომ აი სფეროები, რომელიც მე უკვე მოგახსენეთ ეს 4 მიმართულება, საქმე ის არის, რომ წინანდელი პერიოდი თუ რა სიტუაციაში ვართ, ამას შეფასებას სჭირდებოდა და საკმაოდ დიდი დრო დაჭირდა ამ შეფასების ნაწილს, იმიტომ რომ მაგალითად კონკრეტულად რა ხდება ინდუსტრიის ნაწილში და სად ვართ და რა ღონისძიებების გატარება შეგვიძლია და ამ ღონისძიებების გატარებაში რასაკვირველია უნდა მოხდეს ეტაპობრივად და არავითარ შემთხვევაში არ უნდა მოხდეს პირველად ეტაპზე მთელი ამ ვალდებულებების გატარება, რომელმაც შეიძლება უარესი შედეგი გამოიღოს. დროში არის გაწერილი, რასაკვირველია ეს დროში პერიოდულობით არის დაყოფილი ჩარევები. კი ბატონო, ეს არის დროში გაწერილი და ამ ღონისძიებებიდან მინდა გითხრათ, რომ არის შედარებით იაფი ღონისძიებებიც, რომლებიც გაცილებით უფრო მარტივი საინვესტიციო, ასე ვთქვათ, შედეგით შეიძლება მივიღოთ. სათავეში იქნება იაფი. დიახ, რასაკვირველია და არის შედარებით. ანუ ჩვენ საუბრობთ იმას და ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტრო მიესალმება იმ ინიციატივას, რომ ეს მოხდეს ეტაპობრივად და რაღაცნაირად არ მოხდეს დაწოლა არც ინდუსტრიაზე, არც შენობების ნაწილზე და ასე შემდეგ. მე მინდა გითხრათ, რომ ამ 44 ღონისძიებიდან, რომლებიც არის საკმაოდ ბევრი უწყება იყო ჩართული ამაში, ისეთი როგორც არის გარემოს დაცვის სამინისტრო და მრავალი უწყება, მე ახლა ამას აღარ ჩამოვთვლი და ხშირ შემთხვევაში იკვეთებდა ხოლმე სხვა უწყებების ვალდებულებასთან, იმიტომ რომ თქვენ იცით, რომ ჩვენ
პარიზის ხელშეკრულებითაც გვაქვს ვალდებულება, რაც პირდაპირ ამბობს იმას, რომ მავნე ნივთიერებების გატყოსნა ემისიების შემცირება უნდა მოხდეს. ენერგეტიკიდან ან სხვა ამ დარგებიდან, რომელიც მე ჩამოგითვალეთ, როგორ უნდა მოხდეს, სწორედ ენერგოეფექტური ღონისძიებების გატარებით უნდა მოხდეს. საერთოდ თუ ჩვენ მიუდგებით, რომ პირველი კითხვა არის ხომ ხშირ შემთხვევაში, რომ ამ ღონისძიებების გატარებისთვის ჩვენ როგორ ვართ მზად და როგორ უნდა გავაკეთოთ და ხშირ შემთხვევაში ჩვენ მაინც საჯარო სექტორზე ვაპირებთ, რომ პირველ ეტაპზე მოხდეს აქ ძირითადი აქცენტი იქნეს გატარებული, თუმცა აქაც არ იქნება რასაკვირველი ამ მკვეთრი ვალდებულება და ეტაპობრივად მოხდება. მაგრამ იმპლემენტაციის პირველ ტალღას მიიღებს საჯარო სექტორზე იქნება და ხშირ შემთხვევაში იცით რა არის იგივე ინდუსტრიის შემთხვევაში ხა კანონის შემთხვევაში ნებაყოფილობითი ალტერნატიული ღონისძიებების ვარიანტია. მაგალითად, ნებაყოფილობითი ალტერნატიული ღონისძიება იგივე ინდუსტრიის ნაწილში შეიძლება ის იყოს, რომ მაგალითად ცნობიერების ამაღლება, იმიტომ რომ ჩვენ რომელ სფეროშიც არ უნდა წავიდეთ, მაინც ვეჩეხებით ერთ დიდ და მნიშვნელოვან სამიზნეს არის ცნობიერების ამაღლება, იმიტომ რომ ამის მნიშვნელობა ჩვენ არ გვესმის. რამდენიმე კონკრეტული ინფორმაცია ამ შემთხვევაში სტუდიაში მოვისმინო. რა ვადები იქნება გარდამავალი ეტაპებისათვის ამ კანონპროექტით დაწერილი დაახლოებით და იგივე კერძო სექტორისათვის რა იქნება თუ რა განსხვავებული ვადები პროექტით დადგენილი? არა, კერძო სექტორისთვის ცალკე კანონი რასაკვირველი არ დაიწერებოდა, ეს კანონი მოქმედებს აბსოლუტურად ყველა მიმართულებაზე ვრცელდება. რაც შეეხება თვითონ გარდამავალ ეტაპს, ეს არის 20, 25, 30 წლის დრო სტრატეგიებიც ასე მზადდება, როგორც წესი და ენერგეტიკული გაერთიანების ფარგლებში ზუსტად ამ ნაწილშია. ახალ შენობებთან დაკავშირებით 25 ძირითადად ჩვენ ახალ შენობებზე ვსაუბრობთ, თუმცა ახალ შენობებშიც არ ვამბობთ, რომ დავუშვათ ყველა ეს ღონისძიება ზუსტად აპრიორი 25 წლისთვის უნდა იყოს. საჯარო შენობების ნაწილზე იქნება პირველი აქცენტი, მაგალითად ერთ-ერთი მუხლი ევროკავშირის დირექტივაში არის შემდეგი, რომ უნდა მოხდეს საჯარო შენობებში 1% საერთო შენობის არაუმეტეს 500 კვადრატული მეტრისა ენერგოეფექტურად, ანუ რენოვაცია უნდა მოხდეს და ეფექტური ღონისძიებების გატარება. აქვე მე მინდა გითხრათ მეორე, რომ ეს ღონისძიებების გატარება როდესაც საშიშროებას არ წარმოადგენს, იმის ნათელი მაგალითია, რომ როდესაც ჩვენ სტრატეგიაში შეფასებას ვაკეთებდით, ისედაც ვნახეთ, რომ რაღაც ღონისძიებები უკვე დაგეგმილი აქვს. ეს არის ახალი ტექნოლოგიების ხარჯზე, ეს შესაძლებელი იყოს თანამედროვე მიდგომების გათვალისწინებით, რომელსაც ამ სამოქმედო გეგმებში შეიძლება არ ერქვას თვითონ უწყებების მიერ ენერგოეფექტური ღონისძიება, მაგრამ პრინციპში ენერგოეფექტური ღონისძიება ზუსტად ის არის, რომ ჩვენ მაქსიმალურად დავზოგოთ ენერგიის გამოყენება. ამიტომ ხშირ შემთხვევაში ეს მაგალითად ჩვენ ნახეთ სამოქმედო გეგმის ანგარიშის დროს დავაკვირდით, რომ უმეტეს ხშირ შემთხვევაში ბევრი ღონისძიება უკვე გათვალისწინებული არის, ისედაც სხვადასხვა და ამის ნათელი მაგალითია, რომ დაახლოებით 80%, როდესაც მისი საინვესტიციო ღირებულება არის შეფასებული დარგების მიხედვით, თითქმის 2020 წლამდე ბიუჯეტში ისედაც გათვალისწინებული იყო და ძალიან დაბალი პროცენტის დამატებაზე იყო საუბარი, რომელიც სასაკვირველია საერთაშორისო ორგანიზაციების. მე გპირდებით კიდევ მოვა, მარიტა, მადლობა, ძალიან შეზღუდული ვარ დროში. მე ვაპატიეთ, რომ თვის ბოლომდე ამ ჩემთვის კი გასაგები, მაგრამ მიუღებელი შეიძლება, ეს ჩემი სუბიექტური აზრია, პოლიტიკური და უფასო პოლიტიკური რეკლამების გამო არეულდარეულია ჩვენი ბადე. მარიტა არაბიძე, ეკონომიკის სამინისტროს ენერგეტიკული პოლიტიკის დეპარტამენტის უფროსის მოადგილე სტუმრობდა, მადლობა მას. და მაგერ მასთან ერთად ერთ თემას კიდევ წარმოგიდგენთ, ბოლო პერიოდში ბევრს საუბრობენ ბიზნესის კორპორაციულ პასუხისმგებლობაზე, თუმცა როგორც ირკვევა, მის შესახებ ინფორმაცია უფრო პროფესიულ წრეებშია ცნობილი. სწორედ ამიტომ საზოგადოებას მაქსიმალური ინფორმაცია უნდა მივაწოდოთ. საზოგადოების ჩართულობას ემსახურება საქართველოს სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრის მიერ მომზადებული კონკურსი. მოდი ვნახოთ ხატია ალფაიძის ჟურნალისტური ექსპერიმენტი თუ რა იცის საზოგადოებამ კორპორაციული სოციალური პასუხისმგებლობის შესახებ. ამ წიგნის ავტორმა თომას კოლსტერმა ზრუნველი ბიზნესის შესახებ ინფორმაცია 256 გვერდზე აღწერა და მილიონობით ადამიანს მოუყვა თუ რას ნიშნავს გქონდეს ბიზნესი და გქონდეს პასუხისმგებლობა. CSR იგივე კორპორაციული სოციალური პასუხისმგებლობა. ალბათ ხშირად გსმენიათ ამ ტერმინის შესახებ მედია სივრცეში. რა იცის საზოგადოებამ ზრუნველი ბიზნესის შესახებ? ჩვენი ექსპერიმენტი TV პირველის ეთერში. იცით თუ არა რა არის კორპორაციული სოციალური პასუხისმგებლობა? არა. არა, არ ვიცი. არა, ნამდვილად არ ვიცი. არა, არ ვიცი. იცით თუ არა რა არის კორპორაციული სოციალური პასუხისმგებლობა? არა. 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 არ ვიცი.
ახალი ხილი ეს კამპანია სოციალურ ქსელში ახალია. ის მიზნად ისახავს საზოგადოების ცნობიერების ამაღლებას. ბიზნესში ლიდერები საკუთარ საქმიანობაში სხვადასხვა პასუხისგებლობებს ნერგავენ, თუმცა CSR-ი ქველმოქმედება არ არის. CSR-ის ძირითადი მიმართულებებია ბიზნესის ეთიკურად წარმოება, ადამიანის უფლებების დაცვა, შრომითი სტანდარტების დაცვა, გარემოს დაცვა, მომხმარებელთან პასუხისმგებელი ურთიერთობა, სოციალური პრობლემების მოგვარებაში მონაწილეობა, ბიზნეს საქმიანობის გამჭვირვალობა. ყველა ორგანიზაციას სჭირდება კარგი რეპუტაცია. უფასო რჩევები ბიზნეს PR პრაქტიკოსები კომპანიებს პასუხისმგებლობის აღების შემთხვევაში იმ სიკეთეების შესახებ აწვდიან ინფორმაციას, რომელიც მათ კეთილნებას მათივე პროდუქციაზე მომხმარებლისგან მოყვება. საზოგადოებაში დღესდღეობით კომპანიის აღქმა არის ყველაზე მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ საზოგადოების განწყობებზე, საზოგადოების დამოკიდებულებებზე არის კომპანიის განვითარება და მისი მომავალი დამოკიდებული. იქ სადაც სტატისტიკური მონაცემები არ არსებობს, რთულია განსაზღვრო ბიზნესის სოციალური პასუხისმგებლობის ხარისხი, თუმცა პროფესიულ წრეებში CSR-ის შესახებ ყველაფერი იციან. და მათ ძალიან მნიშვნელოვანი სიტყვა არის პასუხისმგებლობა. შესაბამისად, გონია რომ ბიზნესისთვის კორპორატიული სოციალური პასუხისმგებლობის ქონა ან კარგი ან ცუდი კი არა, უბრალოდ აუცილებელი, საჭიროა პასუხისმგებლობა. პასუხისმგებლობა, რომ უკეთესი გარემო შექმნას თავისივე არსებობისთვის. არსებითად ეს არის ბიზნესის კეთილინება, იყოს მეტი პასუხისმგებლობა და აკმაყოფილოს საქმიანობის მაღალი სტანდარტები, ვიდრე მას კანონით ეკისრება. CSR სჭირდება აღიარება, ის არის უფრო მეტი ვიდრე ხარჯი, ეს არის ინვესტიცია, რომელსაც მოაქვს კონკურენტული უპირატესობა. ბიზნესში ეს წარმატების მთავარი გასაღებია. მე ვფიქრობ, ნებისმიერი მსხვილი ბიზნესისთვის სოციალური პასუხისმგებლობის მიმართულება არის ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულება და ამას ყველა აკეთებს, გამომდინარე იქიდან, რომ ეს არის კომუნიკაციის ძალიან კარგი საშუალება, როგორც სამოქალაქო საზოგადოებასთან, ასევე სახელმწიფო უწყებებთან. სოციალურად დაუცველები, სტუდენტები, შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირები. ეს მცირე ჩამონათვალია მათი, ვინც იმ კომპანიებისგან იღებენ დახმარებას, რომლებიც სოციალურ პასუხისმგებლობას გრძნობენ. საქართველოში უცნობი CSR-ი კარგად ნაცნობია ევროპასა და ამერიკაში. Walmart-ი მსოფლიოში ყველაზე მსხვილი საცალო გაყიდვების ქსელია. მისი პასუხისმგებლობაა გარემოზე ზეგავლენის შემცირება. ამისათვის მან მზის ელექტროსისტემების დანერგვა დაიწყო. ფეხსაცმლის უმსხვილესი მწარმოებელი დოქტორ მარტენსი კი გარემოს დაცვაზეა ორიენტირებული. ის ფეხსაცმელს ტყავთან მიახლოებული მასალით ამზადებს და ამით ცხოველებს იცავს. სწორედ ასე დაიპყრო ბრენდმა მსოფლიოს ცხოველების მოყვარულთა გულები. კორპორაციული სოციალური პასუხისმგებლობა ეს არის ის ახალი ხილი, რომელსაც სწრაფად დაგემოვნება სჭირდება, რაც საზოგადოების ინფორმირებულობასა და მათ ჩართულობას გულისხმობს. მომხმარებელი ყოველთვის იქნება ლოიალური იმ ბიზნესის მიმართ, ვინც ქმნის ჯანსაღ კონკურენტულ გარემოს და ზრუნავს საზოგადოების კეთილდღეობაზე. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ბიუჯეტის პირველადი ვარიანტის განხილვებს საკანონმდებლო ორგანოში საკომიტეტო მოსმენებზე ტრადიციულად ბევრი შენიშვნა მოჰყვა. ტრადიციულად აქტიური იყო ოპოზიცია და შენიშვნებისმა და მმართველი უმრავლესობის წევრებისგანაც. მოვისმინეთ რამდენიმე პრეტენზია იმასთან დაკავშირებით, რომ პენსიები საკმარისად არ იზრდება, ზედმეტად ბევრით იზრდება. შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომელთა ხელფასები, არასწორად არის გაწერილი ენერგეტიკული პროექტების ინფრასტრუქტურის ხარჯები და ასე შემდეგ. ჩვენივე ეთერებში მოვისმინე კიდევ ერთი შენიშვნა, რომლის ავტორიც რომან კაკულია იყო. კომიტეტის თავმჯდომარე საგარანტიო ფონდის პერსპექტივით, უпростоრად ბიუჯეტის პროექტში არარსებული ჩანაწერის წყალობით გამოწვეულ პერსპექტივაზე ჩივის და საკითხით ინტერესდება. როგორც ჩანს, მისი კითხვების ერთ-ერთი ადრესატი ეკონომიკის მინისტრიც იქნება. სწორედ ჩვენი სტუმარი რომან კაკულია გახლავთ, პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის თავმჯდომარე. მას კიდევ ერთხელ მივესალმები და ამ ბოლოს გაჟღერებული საკითხით გავიწყებ ჩვენ საუბარს. ვიხარია რომ ხართ ჩვენთან ერთად მშვიდობის ბატონ რომან. ასევე მინდა გუხსველი კომპლიმენტი თქვენი გადაცემის მიმართ. ყოველი დილა ჩემი ნამდვილად თქვენით იწყება, იმიტომ რომ ხალხა ჩემი თანამშრომლებიც კი მგონი ხართ ისეთი თემებთან შედიხართ ხოლმე თქვენ. მე მგონი საგარანტიო ფონზე შენ ხო არ იტყვი ხარ რაღაცას სანამ ბატონ რომანი დაიწყო. მე მგონი ძალიან უფრო მეტად ბატონ რომანს აქვს რომ კარგად ახსნათ ეს თემა ბატონ რომანი. ამდენად სწორად იქნა გაგებული გზავნილი, იმიტომ რომ ჩვენ გავიგეთ, მაგრამ ჩვენი პირველი კითხვა მაინც ამ თემას უკავშირდება. ძალიან დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის, იმიტომ რომ მე ნამდვილად დამრჩა იმის ესეთი შტაბ-ერთილება რომ მთელი სიღრმე ამ თემის არ არის დანახული და მე ცოტა შორიდან უნდა დავიწყო რომ ყველა კონტური დავხაზო რა კუთხით ვხედავ მე ამ პრობლემას და გავაგრძელებ უნდა დავიწყო საგარეო პოლიტიკიდან რაც არ უნდა მოგეჩვენოთ ეს თითქოს დისტანცირებული ამ თემისგან ეს სწორედ აქედან იწყება და საქმე იმაშია რომ ჩვენ ახლა იმ თანამდებობიდან გავუნდა რომელიც მე მაქვს ცხადია როდესაც ადამიანები გვისმენენ სულ მცირე ორ შეკითხვას უნდა გასცენ პასუხი ამ საუბრის შემდეგ რა სჭირთ დღეს ჩვენს ეკონომიკას და სად არის გამოსავალი ჩვენი ეკონომიკის მთავარი გამოწვევებზე ძალიან ხშირად მოვისმენთ საუბარს და თემა ის არის რომ თუ ჩვენ მივდივართ იქამდე რომ ვერ ვაგროვებთ იმ დოლარს იმ რაოდენობით რომ შემდეგ ამის გადანაწილების პროცესში ჩვენ შევქმნათ პოზიტიური აღქმა, რომ დინამიკა არის ისეთი, რომ პერსპექტივების განცდა ადამიანებს აქვს სათანადო, ეს ამას ჩვენ ვერ დავაბალანსებთ. იმ დადებითი დინამიკით, რომელიც ნამდვილად გვაქვს და ექსპორტში, ბრუნვაში და მთელი რიგი დადებითი ტენდენციები ნამდვილად არსებობს, მაგრამ რაშია რეალურად საქმე? საქმე იმაში გახავთ, რომ ჩვენ ხო შევთანხმდით ყველანი, რომ ინვესტიციების მოზიდვის გარდა ჩვენ ამ ეტაპზე არ აგვაქვს არავითარი პერსპექტივა და ეს გახდა ჩვენი ცენტრალური სიტყვა. მოდით ახლა ჩვენს საგარეო პოლიტიკას შევხედოთ ჯერ პირველ რიგში ინვესტორის თვალით. იმიტომ რომ სატომღაც ეს არ ხდება ასეთი კუთხით ამის დანახვა და ჩვენ საგარეო თემებზე ვსაუბრობთ ცალკე ეკონომიკურ თემებზე ცალკე. და ამას წინათ მე როდესაც შევედი ამ თემაში ყველა ერიდება ამ თემას, იმიტომ არსებობს გარკვეული კლიშეები, არავის არ უნდა ამ კლიშეში შესვლა და თემა არის ასეთი რომ როდესაც ჩვენ ძალიან ამაყები ვართ ჩვენი საკონსტიტუციო ჩანაწერით, ჩვენს ევროატლანტიკურ მისწრაფებასთან დაკავშირებით, ასევე ბატონი ვლადიმერ პუტინი ძალიან ამაყია თავის სამხედრო დოქტრინით, როდესაც ის ამბობს რომ ამას არ დაუშვებს ჩვენ საზღვრებთან და ახლა პოტენციურ ინვესტორებს თავისი მრჩეველები ყავთ სხვადასხვა რომლებიც ამ ყველაფერს კონფერენციებზე და სტუმრებზე ხადია ძალიან აქებენ ჩვენს ასეთ მისწრაფებულობას, მაგრამ მე სასაუბროთ რომ ჯდებია საღამოს ვახშამზე მე იცი რა მოდი ავთო გაარკვიონ ჯერ როგორ დაალაგდება ამ ქვეყანაში სიტუაცია და ჩვენ მანამდე აი ამ ქვეყანაში წავიდეთ სადაც მეტნაკლები გარკვეულობა არის. ეს არის მოცემულობა, რომელსაც ჩვენ ამ წუთად ძალიან მყისიერად ვერ შევცვლით და აქედან გამომდინარე უკვე ის პარამეტრები, რომელსაც ჩვენ ბიზნეს გარემოს ვეძახით თითოეულის დატვირთვა ორმაგდება იმ პოტენციურ ინვესტორისთვის სასამართლოს მნიშვნელობა ეს ყველაფერი ხარ ჩვენთან მიმდინარეობს ამას იმ პოტენციურ ინვესტორისთვის ჩვეულებრივი დატვირთვა კი არა აქვს როდესაც ის აკვირდება ქვეყანას როგორია იქ სასამართლოს გასამაგებულია ჩვენ ეს მოცემულობა შეგვიძლია დავაბალანსოთ ან მხოლოდ იმით რომ დანარჩენი პარამეტრები ბიზნეს გარემოსი იქნება ორჯერ უფრო უკეთესი ვიდრე ჩვენ კონკურენტ ქვეყნებში და აქედან მოვდივარ უკვე მე ამ თემასთან როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ იმაზე რომ საბაზრო ინსტრუმენტები თავისუფალი ხელშეყრულებები სხვადასხვა ქვეყნებთან. მაშინ, როდესაც შენი სამუშაო ძალა ჯერ ადეკვატური არ არის.
სანამ ეს ამუშავდება იმ ინვესტორისთვის, რომელსაც ამ ქვეყანაში უნდა თავის ინვესტიცია მოიტანოს, სწორედ აი ამ საგარეო მოცემულობის ფარგლებში შედრო გაქვს მოსაგები. ამიტომ საგარანტიო ფონდი ჩემთვის არის უფრო სოციალური პროექტი, მე ერთხელ თქვენს ეთერში ვისაუბრე, ზუსტად ამაზე მე ამას სოციალურ პროექტად უფრო უყურებ, იმისათვის რომ მოვიგოთ ეს დრო, სანამ ეს გარკვეულობა რაღაც ლოგიკურ დასკვნამდე მიიყვანს პოტენციური ინვესტორების საზოგადოებას, რომლებიც პრინციპში ხა ამას ვერ უშველი ჩვენ მხოლოდ ატაშეებით სადღაც, იმიტომ რომ იცით რა მითხრა ერთ-ერთმა მართლაც პოტენციურმა ინვესტორმა, აი ზუსტად ვიმეორებ მის სიტყვას, სანამ თქვენ ქვეყანაში ან რუსული, ან ამერიკული ინვესტიციები არ გამოჩნდება როგორც დომინანტი ინვესტიციები, მე მესამე ქვეყანა ვერასდროს ვერ დავიჯერებ იმას, რომ ეს დაპირისპირება რაღაც ლოგიკურ დასკვნამდე მივიდა, რომელსაც შეიძლება გრძელვადიანი პერსპექტივის, გრძელვადიანი სტაბილურობის განცდა კონდესო და ეს გულახდილი ნათქვამი იყო და ამ მოცემულობაში ვართ ახლა ჩვენ და ამ მოცემულობაში დროის მოგება ხდება ცენტრალური სიტყვა ჩემთვის, იმისათვის რომ არ დაგროვდეს ის კრიტიკული მასა საზოგადოებაში, რომელსაც მთელი ამ ძალიან ფრთხილად გასავლელი ეტაპის პროცესში არ შექმნას ისეთი მუხტი, რომ შემდეგ სულ სხვა ძალებიდან მივიდეს ხელისუფლებაც, მოცემულობაც. ამიტომ საგარანტიო ფონდზე როდესაც ვსაუბრობ, მე ვსაუბრობ აი ამ გადმოსახედიდან დანახულ ინსტრუმენტზე, როდესაც ახლა ვერ ვიღაც რომ დამჯდება ოპონენტი და დამიწყებს ეს არის თუ არა წმინდა საბაზრო ინსტრუმენტი და ახლა აქ ამის პერსპექტიულობა არის თუ არა, მე 2000-იან წლებში დავიწყეთ, მაშინ ჩემი თანამდებობა ითხოვდა ამას, მე შევისწავლე ევროპული გამოცდილება საგარანტიო ფონდების, სადაც რბიდან შეიძლება მხოლოდ 3 იმუშაოს, ვიცი მე ძალიან კარგად და ეს ახლა საბაზრო ეკონომიკის ყველაზე კლასიკური მექანიზმი რომ არ არის, ამასაც ურავინ უმასწავლის, მაგრამ თემა იმაშია, რომ ვიდრე აწარმოებს საქართველოში პროგრამებში არსებობს გამჭვირვალობა, გაცილებით მაღალი ხარისხის გამჭვირვალობა შეიძლება იქნეს მიღწეული, იმიტომ რომ ბორდი აქვს. ბორდი შეიძლება იყოს წარმომადგენლობით ისეთი, რომ ჩვენ და გავითვალისწინოთ ბიზნესის ინტერესები, ოპოზიციის ინტერესები, ყველა სხვათა ინტერესები და გამჭვირვალობის უფრო მაღალი ხარისხი შევქმნათ და უფრო ლოგიკური მექანიზმი პრიორიტეტების შერჩევის, რაში უნდა ჩაერიოს ბანკსა და კლიენტს შორის ურთიერთობაში დაუშვათ ეს საგარანტიო ფონდი. ამიტომ ამ მოცემულობაში მე ასე შორიდან იმიტომ დავიწყე ეს, რომ ასე უყურებ მე ამ ფონდს და არა როგორც მხოლოდ ფინანსებისადმი ხელმისაწვდომობის ინსტრუმენტს და ის არის თუ არ არის ახლა საბაზრო მექანიზმებიდან ესეთი ინსტრუმენტი, რომელიც შეიძლება შევიდეს რაღაცა კლასიკურ მეთოდად და აქედან გამომდინარე ვთხოვ მთავრობას, ვისაც ახლა პირდაპირ დიალოგი ვერ მექნება პრემიერთან, მინისტრთან, რა თქმა უნდა, მექნება ამაზე დისკუსია, მაგრამ ჩვენ ამას ჩემს და ასე უნდა შევხედოთ. ჩვენ გვაქვს ძალიან რთული საგარეო მოცემულობა, ამ მოცემულობაში საბაზრო მექანიზმები და ინსტრუმენტები ისე როგორც ჩვენ გვინდა ვერ იმუშავებს სწორედ ამ მოცემულობის გამო, ამიტომ ის ინსტრუმენტები რომელსაც დრო უნდა მოგვაგებიოს, რომელსაც უნდა მიგვიყვანოს იმ მოცემულობამდე, როდესაც ეს თავისუფალი ხელშეკრულებები თავის შედეგებს მოიტანს და სხვადასხვა წამოეწება განათლების პროგრამები და ეს ჩემი მეორე პრეტენზია მათ მიმართ, რომ განათლების პროგრამების ეფექტურობის გარეშე და თუ კვალიფიკაცია არ იქნა, მაშინ ეს სამუშაო ხელშეკრულებები თუ თავისი ხალხით მოვიდა ეს ხალხი ამ ქვეყანაში, ეს არ იყო ჩვენი მოთხოვნა რა. იცით რაშია საქმე? ეხლა ახალგაზრდობაში ყველას წაგვიკითხავთ დროის და ფინანსების მენეჯმენტთან რაღაცა სხვადასხვა წიგნები, არა მე გამახსოვდება რაღაც იქიდან ძირითადი გზავნილები. ერთ-ერთი რაც სულ მახსოვს არის ასეთი და უფასოდ ვაძლევთ თქვენს მაყურებელს, რომ დაწერეთო 5 პრიორიტეტი შენი ცხოვრების ყველაზე მნიშვნელოვანი, ავტორი ამბობდა და შემდეგ დააკვირდიო დღის განმავლობაში თუ იმდენ ყველაზე მეტ დროს სწორედ იმაზე ხარჯავ, რაც აქ პირველი წერია. თუ ეს ასე არ გამოდის, ესე იგი არ არის შენი პრიორიტეტი. აქ მარტო სურვილი შეიძლება შენ გქონდეს და ერთი და ორი დღე შეიძლება ყოველთვის დამოგიგდოს რაღაცა, მაგრამ თუ დღეები ერთმანეთს მიყვება ისე რომ შენ გონია რომ შენი პრიორიტეტი ეს არის, მაგრამ შენ დროს სხვა რამეში ხარჯავ, შესაბამისად ფულსაც. ესე იგი შენ პრიორიტეტი გეშლება და ამიტომ თუ ჩვენ ვამბობთ რომ კვალიფიკაცია ადამიანების განსაკუთრებით რეგიონებში უნდა დახვდეს ამ თავისუფალ სავაჭრო ხელშეკრულებებს იმისათვის რომ მათი ინვესტიციების შემდეგ ტერიტორია კი არ იყოს მარტო ჩვენი გამოსაყენებელი, არამედ მუშახელიც ჩვენი იყოს მათი. მაშინ ჩვენმა ბიუჯეტმა უნდა დაგვანახოს, რომ ინკლუზიურობას მე მინდა ვხედავდე ბიუჯეტში, მის პრიორიტეტულობაში, როგორც აი ამ დროის მოგების მონაკვეთისათვის აუცილებლად დანახულ საგარანტიო ფონდს, ასევე განათლებისათვის იმ კონკრეტულ ნაბიჯებს, რომელიც ამ კვალიფიკაციას შექმნის და აი მას რომ ვერ ვხედავ პრინციპში ამ ეტაპზე და მივყვებით ჩვენ ტრადიციულად ყველა პრიორიტეტია, ყველა მნიშვნელოვანია, ვინც მოვა და გთხოვს, რომ იცი ხა აი ამ თემაში თუ ფული არ იქნება, მე ამ პრობლემას დავინახავთ, მაგრამ ჩვენ უნდა ვისწავლოთ განსხვავება მნიშვნელოვანსა და პრიორიტეტულ შორის.
ბატონო, მან სანამ სხვა თემებზე და ბლიც ფორმატში გადავდეთ, რომ ბევრი თემა მოვასწროთ, იმიტომ რომ ბევრი თემა, მე მხოლოდ თქვენი BMG-თან გაკეთებული კომენტარი და გამომდინარე მინდა ერთი საკითხი დავასწროთ. თქვენ ახსენეთ, რომ მექნება კომუნიკაცია ამაზე პრემიერთან და ეკონომიკის მინისტრთან. ჩვენ ვებგვერდთან აღნიშნავთ საუბარში, რომ საფუძვლიანად განხილვის შესაძლებლობა არ ყოფილა. იგეგმება თუ არა და რატომ არ იყო შესაძლებლობა, როცა ასეთი მნიშვნელოვანი საკითხი დგას დღეს? საუბარი ჩვენ წინა მინისტრთან დავიწყეთ, მაშინ მინისტრი შეიცვალა, ახალი მინისტრი თავიდან დროულად ვერ ჩაერთო პროცესებში, მას თავისი პრობლემები ჰქონდა, ცხადია, ხა ესეთი თემა ეკონომიკის სამინისტრო არის იმხელა მონსტრი თემების, რომ ხა მე მის ადამიანურად მესმის, რომ ყველა თემაში შეიძლება ასე მყისერად ვერ შევიდა, თუმცა წამოეწია ამას ბიუჯეტი და მე მივიღე დაპირება იმასთან დაკავშირებით, რომ აწარმოებს საქართველოს ფარგლებში, იმ თანხის ფარგლებში შეიძლება ეს მოდიფიკაცია მოხდეს და ამ ეტაპზე მე ეს მაგმაყოფილეს, მე მაშინ თქვენთან როდესაც ვიყავი, ადრე მაშინაც საუბრობდი, რომ შეიძლება საპილოტეც ჯობდეს თავიდან ჩვენ ამ თემის გავაკეთოთ, ვიდრე მთლიან ქვეყანას მოვედოთ ახლა ამ თემით, იმიტომ რომ არსებობს წარმატებული მაგალითები და შესაძლებელია თუ ამის პოლიტიკური ნება იქნება და მე ბოლომდე ვიბრძოლებ ამისათვის, იმიტომ რომ ესე მჯერა ამისაც ახლა გითხარით და ამ ხელა შესავალი, იმიტომ გავაკეთე, რომ გონია რომ ეს ჩვენ დაგვაზიანებს თუ ეს ინსტრუმენტი არ გვექნება და სანამ ჩინეთთან თავისუფალი ვაჭრობა და შემდეგ ინდოეთთან და სხვებთან მოგვიტან შედეგებს, ახლა ჩვენ მივიღებთ ისეთ მუხტს ქვეყანაში, რომ უკან დაგვრჩება ეს ყველაფერი და ამიტომ ეს მნიშვნელოვანი ასეთი ინსტრუმენტები გახდეს შენი პრიორიტეტი და არა საუბრის პრიორიტეტი კი არა, დაფინანსების პრიორიტეტი და ქმედებათა პრიორიტეტი და მე მზად ვარ ჩემი გამოცდილება ამაში შევდო, იმიტომ რომ მაქვს ეს გამოცდილება 10 წელი მუშაობდი სწორედ ამ თემებზე, როგორ უნდა გაკეთდეს ეს ფონდი და როგორ უნდა გახდეს ის ბანკსა და კლიენტ შორის მხარდაჭერის ინსტრუმენტი. ეს პრიორიტეტი, რაც შეეხება ბიუჯეტის მნიშვნელოვან თემებს, თქვენი კოლეგებისგან რამდენიმე მიმართულება, მათ შორის თქვენი გუნდის წევრებისგან მოვისმინეთ შენიშვნების ნაწილი, რამდენიმე თემაზე, პირველად განხილვაზე ჩავარდნაც მოხდა კომიტეტზე სწორედ ამის გამო. თქვენ სხვა რა მნიშვნელოვან თემებზე ფიქრობთ, რომ პროექტში ცვლილებები საჭირო არის? ნუ ენერგოეფექტიანობასთან დაკავშირებითაც იყო ჩემი შენიშვნა, მინდა რომ მაქსიმალურად შესაბამისობაში იყოს ის ღონისძიებები, რომელიც დაგეგმილია, ბიუჯეტი ხედავდეს ამ ღონისძიებებს, იმიტომ რომ მალე კანონი უნდა შემოვიდეს, მე კანონთან დაკავშირებით ძალიან ბევრი შენიშვნა მაქვს, იმიტომ რომ ახლა ჩვენ უნდა მხოლოდ ეფექტზე არ უნდა ვისაუბროთ, რაც დადგება აქედან, ჩვენ უნდა ვილაპარაკოთ შესაძლებლობებზე, საზოგადოებას რა დააწვევა, საწურებს რა დააწვევა, რეალობა რა არის და ამასთანავე ჩვენ უარი ვთქვით გარკვეული კრედიტის და გრანტის აღებაზე ამასთან დაკავშირებით, სწორედ იმიტომ რომ ჯერ მოდი კანონი მივიღოთ და მე არ ვიღოთ გრანტი და მე მივხვდეთ რაში დავხარჯოთ ეს საპილოტე ქმედებები, რომ შემდეგ ეს გამოვიყენოთ განხორციელებაში ჩვენი ბიზნესის. არა, ანუ შენიშვნა იყო რომ მაქსიმალურად შესაბამისობაში მოვიდეს იმ ღონისძიებებთან ის ხარჯები, რომელიც არის ბიუჯეტში სწორედ ამ თემასთან დაკავშირებით, ასევე პროდუქტის უსაფრთხოების კანონი, რომელიც ჩვენ უნდა რომელმაც იმდენი ღონისძიებები გაწერა, რათა ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემაა საამშენებლო მასალების უსაფრთხოება, სათამაშოების უსაფრთხოება და ასე შემდეგ. ეს ხო ძალიან დიდი თემაა. მე ვიცოდი რომ მას ჰქონდა მოთხოვნა გარკვეულ თანხაზე და მან ეს თანხა ვერ მიიღო და ესეც ერთ-ერთი ყველაზე პრიორიტეტულ მიმართულებად მგონია მე დღეს ჩვენი ეკონომიკური აქტივობის თუ უსაფრთხოება განსაკუთრებით საამშენებლო თემებში, სათამაშოებზე უკვე აღარ ვლაპარაკობ და ვთხარი თხოვენ მათ რომ დაზუსტდნენ ისინი რომ აი ამ უწყებისათვის თანხის შემცირება ხო არ არის ნაკლებად გონივრული ამ შემთხვევაში, როცა ასეთი ტიპის ღონისძიებები გვაქვს ჩვენ ამ თემაში განსახორციელებელი. ეს ძირითადი სამი შეკითხვა იყო პრინციპში თვითონ ამ ერთი თემა კიდე რომელსაც აუცილებლად მინდა შევეხოთ თუ ამის დრო არის, ეს არ იყო ბიუჯეტთან დაკავშირში, მაგრამ მე ძალიან წინ მინდა წამოვწიო კონკურენციის სააგენტოს თემა. აი ამ ყველაფრიდან გამომდინარე, რაც ახლა მე თქვენ გესაუბრეთ, როცა საუბარი იმაზე, რომ ამ საგარეო მოცემულობაში ჩვენ კონკურენტ ქვეყნებთან შედარებით გაცილებით უკეთესი გარემო უნდა შევქმნათ. მათი მსგავსი კი არა, მათზე უკეთესი და ერთ-ერთი თემა, რომელიც არის კონკურენციის სააგენტოს დღევანდელი ფუნქციები, რომელიც აბსოლუტურად არ შესაბამება რეალობას. ჯობია რომ საერთოდ არ იყოს მაშინ თუ იქნება ამ ფორმის. ამიტომ მე ვაპირებ ამასთან დაკავშირებითაც წესშევიდე წინადადებით შესაძლებელი ინიციირება მე თვითონ გავაკეთებ ამ კანონ პროექტის, რომელშიც მას აღჭურავს ისეთ უნდა აღიჭუროს ეს სააგენტო სწორედ ისეთივე ფუნქციებით, როგორიც აქვს მაგალითად მარეგულირებლებს, ის არ უნდა იყოს ჩემი აზრით დაქვემდებარებაში მთავრობის, მას უნდა კონდეს კანონით მინიჭებული უფლებები. ხა დღეს რო გადახედავ მის უფლებებს, არც დაფიქსირების შემთხვევაში რაიმე რეაგირების ქმედითი მექანიზმი
მექანიზმი არ აქვს, გამოვლენის მექანიზმი არ აქვს, ვადები გაურკვეველი აქვს, როგორ შევიდეს გაურკვეველი აქვს, თუ ასეთი გონებრივი ეჭვი არსებობს. მესმის ახლა მე თავისუფალი ბაზრის თემიდან გამომდინარე, როგორ არ შევქმნათ დაუშვათ ის ნეგატივები, როდესაც ვიღაცამ შეიძლება ეს ინსტრუმენტი გამოიყენოს ბოროტად, მაგრამ ეხლა ეს ზუსტად ის თემაა, რომ გლის შიშით რომ ეს ეგეთი თემაა ახლა არ შეიძლება ჩვენ უნდა გქონდეს ჩემი აზრით ისეთი კონკურენციის სააგენტო, რომელიც მონოპოლიების, იმიტომ რომ ჩვენ რეიტინგებით ხშირად ვსაუბრობთ და ნახეთ აქ როგორი მოცემული გვაქვს 127 ქვეყანაში 112 ადგილზე ვართ მონოპოლიებისადმი დამოკიდებულების მიხედვით. ძალიან ცუდი მაჩვენებელია გააქვს და ამიტომ მე რეაგირებას ამასთან დაკავშირებით სადღაც თავრობასთან დავიტოვოთ ჩვენთან ერთად და მინდა რომ მანაც მოისმინოს ის სიახლეები, რომელსაც ახლა თათია ჩაფიჩაძე გაგვიზიარებს ამ წუთებში, როგორც დილიდანვე გითხარით. საქართველოს ბანკის მხარდაჭერით ICC ჯორჯიას საბანკო კომისიის ხდომა იწყება. იქ მოხსენებით ICC ჯორჯიას თავმჯდომარე, ასევე საქართველოს ბანკის ამ კომიტეტის თავმჯდომარე, საქართველოს ბანკის გენერალური დირექტორის მოადგილე დავით ციკლაური და საფრანგეთში ICC Trade Finance-ის კომიტეტის წევრი. საქართველოს ბანკის ვაჭრობის ფინანსირების დეპარტამენტის დირექტორი ანა ქავთარაძე წარდგენიან. შეხვედრა 65 ქვეყნის 250-მდე უცხოელი დელეგატი ესწრება. თათია ადგილზეა, რომელმაც 9 საათზე უკვე პრემიერ-მინისტრის პირდაპირ ჩართვაც გვამცნო და უსმენდით. ეხლა კი უფრო მეტ დეტალს სწორედ მისგან შევიტყობ. დილამშვიდობის თათია, გისმენთ ყურადღებით. დილამშვიდობის გიორგი, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. დიახ, ჩვენ ამ წუთებში ვიმყოფებით სასტუმრო რედისონში, სადაც საქართველოს ბანკის მხარდაჭერით საერთაშორისო სავაჭრო პალატის საბანკო კომისიის ხდომა მიმდინარეობს. ხდომა 65 ქვეყნის 250 დელეგატი ესწრება. ხდომის მიზანს კი სავაჭრო დაფინანსების მიმართულების განხილვა წარმოადგენს და ასევე სავაჭრო დაფინანსების მაქსიმალური დიჯიტალიზაცია. დღევანდელი შეხვედრა ერთგვარი დასკვნითი ეტაპია, რადგანაც ღონისძიება დაიწყო 3 დღით ადრე 15-16 და 16 ოქტომბერს, სადაც ამ ქვეყნების წარმომადგენლებმა განიხილეს სხვადასხვა საკითხები, მათ შორის საბანკო მიმართულებიც, იურიდიული მიმართულებით მომზადა ერთგვარი რეზოლუციები და სწორედ ამ რეზოლუციების განხილვა მიმდინარეობს დღევანდელ შეხვედრაზე. დაეთმო ძირითადად ამ სიახლეების პრობლემების განხილვას და თვითონ ICC ამ სავაჭრო პალატის ეს კომისია წარმოადგენს ესე ვთქვათ რეგულაციების დამწესებელ ორგანოს. რისთვის რომ შემდგომ უკვე გლობალურად სხვადასხვა ბანკები, რომლებიც მოვაწეობენ სხვადასხვა იურისდიქციებში, შეძლონ იურთიერთონ საერთო ენაზე, ანუ ხდება ამ რეგულაციების ჰარმონიზაცია. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ ეს ღონისძიება პირველად იმართება საქართველოში და ერთ სივრცეში თავს უყრის 80 საერთაშორისო ბანკის წარმომადგენელს 15 სხვადასხვა ქვეყნიდან. ამიტომაც ეს არის უმაღლესი რანგის შეხვედრა. რაც შეეხება თემატიკას, მთავარი განხილვის საგანი საბანკო რეგულაციები იქნება და მოხარული ვარ, რომ ეს ყველაფერი საქართველოში ხდება. შეგახსენებთ, რომ წინა შეხვედრა ლონდონში იმართებოდა. დღევანდელ შეხვედრაზე საქართველოს ბანკის გენერალური დირექტორის მოადგილემ დავით ციკლაურმა ასევე კომენტარი გააკეთა ბოლოდროინდელ ლარის გაუფასურებაზე. როგორც ციკლაური აღნიშნავს, ეს არ უკავშირდება რაიმე ტიპის ფუნდამენტურ პრობლემებს და ლარის გაუფასურება არის სეზონური. მეგონი სეზონურია, არაფერი ხას უყურებ, არაფერი საფრთხეს არ წარმოადგენს. ჩვეულებრივი სეზონური ექსპექტეიშენებზე დაფუძნებული გაუფასურება. ზამთრის სეზონია, როცა ესე ვთქვათ outflow ცოტათი აჭარბებს inflows, მაგრამ შემდგომ ეს ისევ საერთაშორისო სავაჭრო პალატის თავმჯდომარე ფადი ასლიმ ასევე კომენტარი გააკეთა ეროვნული ბანკის მიერ მომზადებულ საბანკო რეგულაციებზე, რომელიც ძალაში 1 ნოემბრიდან შევიდეს. როგორც ფადი ასლი ამბობს, დღეს არსებული საბანკო მდგომარეობა საჭიროებს კონკრეტულ რეგულაციებს, თუმცა ის ცვლილებათა პაკეტი, რომელიც მომზადებულია, ეკონომიკაზე ნეგატიურად აისახება. ფადი ასლი ამბობს, რომ ის გამოიწვევს 3%-ით ეკონომიკის შენელებას. ფიქრობ, ეროვნულმა ბანკმა საბანკო რეგულაციებზე უფრო მეტად უნდა გაამახვილოს ყურადღება და იმჟელოს კერძო სექტორთან, საბანკო ასოციაციებთან, ბანკებთან და სხვადასხვა ორგანიზაციებთან. ცხადია, ამას შესაძლოა ნეგატიური შედეგი გამოიღოს ქვეყნის ეკონომიკისთვის და საბოლოო ჯამში შესაძლოა რეგულაციის შედეგად მთლიანი შიდა პროდუქტი 3%-ით შენელდეს. საერთაშორისო სავაჭრო პალატის მიერ ორგანიზებული შეხვედრა, რომელიც ამ წუთებშიც მიმდინარეობს, როგორც უკვე გითხარით, 3 დღიანია და ის დღეს დასრულდება. ჩაძეს
ბატონ რომან გაგულიასთან ერთად ვისმენდით ამ სიახლეებს. პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის თავმჯდომარე ჩვენთან ერთად არის. გავაერთიანებ ერთ კითხვაში ბატონ რომან ბოლო თემას მიმდინარეებსაც რო შევეხოთ. სების რეგულაციები, რომელზეც მოისაკლისებდა კერძო სექტორი კონსულტაციებს და კომუნიკაციებს, მეორე მხრივ ეროვნული ბანკი ამბობდა, რომ საკმარისზე მეტი დრო ჰქონდათ. რეალური ზრდა აგვისტოში 2%-იანი, პროგნოზი, რომელსაც ხოთშორის ეროვნული ბანკიც ადასტურებს, რომ ეს რეგულაციები გარკვეულწილად იქნება წნეხი ამ ყველაფერთან დაკავშირებით და საერთო აღქმა ლარის მიმდინარე კურსთან დაკავშირებით, როგორც ბანკირებიც და ფინანსისტები ამბობენ, ყველანი საუბრობენ მოლოდინებზე, ჯამში რო თავი მოუყაროთ ამგვარად და არანაირი სხვა ფაქტორები მასზე არ მოქმედებს. პირველ რიგში რეგულაციებთან დაკავშირებით მეც ვეთანხმები იმას, რომ ეხა ეკონომიკა თქვენ არ გესწავლებათ, ეს ყოველთვის რაღაცის ხარჯზე ხდება და რადგან აქცენტი არ გაკეთა იმ მოწყვლად ჯგუფებზე, რომლებსაც თავიანთი აკლები განათლების თუ სხვადასხვა ფაქტორების გამო იმ მდგომარეობაში აღმოჩნდნენ, რასაც ჩვენ ყველანი ვხედავდით, ამან განაპირობა ამ გადაწყვეტილებამდე მისვლა. აქ ეხლა მოლოდინი იმის მე პირადად არ მქონია, რომ ეს ზემოქმედებას არ მოახდენდა სხვადასხვა სექტორებზე. ხა დღეს ყველა სექტორი ისეთი ძაფებით არის გადადგმული, თითქმის შეუძლებელია რომელიმე ერთი ძაფი გამოწიოს და ამან ყველა დანარჩენის რაღაც ზემოქმედება არ გამოიწვიოს და მე ველი რომ შემცირება იქნება გაყიდვებში, იქნება ბრუნვაში, იქნება ყველაფერი დანარჩენი ცხადია, ეს დაზეც იმოქმედებს და ეს შედეგი დადგება. მთავრობამ რადგან ეს გადაწყვეტილება მიიღო, საბოლოო ჯამში შეფასდება მე ყოველთვის უყვარს ხოლმე ამის თქმა, რომ მე არჩევნები ვიდო არსებობს, რომ ასე უნდა გადაწყვიტო ეს და მრავალი სხვა მოცემულობებით, ის რაც შედეგსაც დადებს მთავრობა თავისი ხედვიდან გამომდინარე, ეს არის არჩევნების მთავარი თემა. მე პრინციპში ამ მოწყვლადი თემებისადმი მხარდაჭერის თემას ვიზიარებდი, ველოდი კიდევაც ამას რომ შემცირება იქნებოდა ეკონომიკაში და ყოველ შემთხვევაში გავყევი ამ გადაწყვეტილებას, იმიტომ რომ ჩემთვის ასწორმა ის უფრო მძიმე თვითად მეჩვენებოდა, რაც იყო, თუმცა ეს ყველაფერი ჩემთვის გასაგები იყო. ლარსაც შეეხება გარკვეულ მოლოდინებთან, რო გვაქვს ახლა საქმე, ამას ვადასტურებ, თუმცა ის პროცესები, რაც ჩვენს ირგვლივ მიმდინარეობს, შესაძლოა კვლავ შეიცავდეს გარკვეულ რისკებს, წლის ბოლომდე ეს გამოვლინდება. და შესაძლოა ძალიან დიდი მაჩვენებლით არა, მაგრამ მე ველი რომ შეიძლება ცოტა იყოს კიდე ყევები ამასთან დაკავშირებით, გაუფასურებასთან დაკავშირებით, ჩვენი ეკონომიკა უნდა მოემზადოს ამისათვის და მთავარია ჩვენ ინფლაცია დავიჭიროთ, ეს არის მთავარი მოცემულობა ეროვნული ბანკის და მან ყველაფერი უნდა გააკეთოს ამისათვის. ზოგადად საზოგადოების აღქმა თვითონ საბანკო სექტორის ეკონომიკური თემები ძალიან განსხვავებულია. ხა მე სულ ვამბობდი, რომ სწრაფი ეკონომიკური განვითარება იყო ის სიტყვა, რომელიც ჩვენ გუნდს აზიანებს, თქო, სულ ვეუბნებოდი ამას ჩემი გუნდის წევრებს, იმიტომ რომ სწრაფი ეკონომიკური განვითარება ხა რეალობაში იცით რას ნიშნავს, აი უტრირებულად რო ვთქვათ. ექიმებისგან გამიგონია ეს, რომ არ ვიცი ამდენ მართალია რომ ხა ბრძოლის ველზე რომ არის საველე ჰოსპიტალები იქ როდესაც არისო ექიმების ნაკლებობა და როდესაც დაჭრილები შემოყავთ პირველ რიგში ეხმარებიან მსუბუქად დაჭრის და არა მძიმედ დაჭრის. სწრაფი განვითარება განვითარება ნიშნავს ამას. იქ ვინმე სამართლიანობის შეგრძნება კი არა აქ ამ პროცესთან იმის ყვირილი რო ესმის ძალიან მძიმედ დაჭრის. უბრალოდ პრაგმატულობიდან გამომდინარე ხდება ეგ და პრაგმატულობა და სამართლიანობა ყოველთვის თანხმდრაში არ არის. როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ სწრაფ ეკონომიკურ განვითარებაზე, მაშინ შენ უნდა იცოდე რომ შენი მოსახლეობა მზად უნდა იყოს ამისთვის. რატომ არის საერთოდ გამოწვევა დემოკრატია სწრაფი განვითარებისთვის? იმიტომ რომ ვისაც ყველაზე მეტად ტკივა და ყვირის იმას აჩუმებენ რაღაც გარკვეული წლების განმავლობაში და როდესაც მე პრაგმატულად კარგი შედეგი დადგება, მე მოუბრუნდებიან და ყველას ერთად მიხედავენ და ამის მაგალითები სამწუხაროდ ჩვენ ცუდი გავიარეთ ჩვენი წინა ხელისუფლების პერიოდში და ამ შანსიც გაშვებულია ახლა. ამიტომ ლაპარაკობ მე საგანატიო ფონდზე და ყველაფერზე, როგორც ერთ-ერთ ალტერნატივო გზაზე ამ ეტაპისათვის იმ საზოგადოებაში, რომელსაც ასეთი მტკივნეული ნაბიჯების გადატანის უნარი უკვე აღარ აქვს პრინციპში. მადლობა ბატონ რომან. რომან კაკულია პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის თავმჯდომარე იყო ჩვენი საქმიანი დილის ბოლო სტუმარი. მასთან აუცილებლად გავაგზავნებთ საუბარს ბევრ სხვა თემაზე. მადლობა. ქალების ნარატივს დაელოდეთ. მანამდე საინფორმაციო სამსახური და პირველი სიქოქება თქვენთვის რომ მიმდინარე ამბები შეგატყობინოთ.